ვარ. ზუსტად 1 წლის შემდეგ ბოლო პერიოდის ყველაზე მძლავრი სამოქალაქო პროტესტიდან და ზუსტად 5 თვით ადრე ბოლო პერიოდის ყველაზე მნიშვნელოვანი არჩევნებისთვის. ხელისუფლება თავების დათვლას აპირებს, ოპოზიცია კი მასობრივ გამოსვლას აპროტესტებს. კოალიციური მთავრობის პრემიერობის კანდიდატი, სიების პირველი ნომრები, მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები, პოლიტიკური გნებები პანდემიის პარალელურად ქვეყანაში, სადაც ყოველდღე გაცილებით მეტ ადამიანს შეა. პრემიერი ეკონომიკურ რისკებზე საუბრობს, დასრულებული და დაუსრულებელი ამბები. ეკონომიკა ციცილების დათვლისას შემოდგომაზე გაცილებით დიდი მნიშვნელობა ექნება ადამიანების შიმშილის შეგრძნებას. რას მოახერხებს ხელისუფლება და რას იზამს ოპოზიცია? არჩევნებამდე 5 თვით ადრე ქვეყანაში საკმაოდ ცხელი ზაფხულის დღეებია. არა მარტო ამიტომ არამედ პოლიტიკური მოვლენებიც ვიგულისხმეთ. დღესაც სტუდიაში პოზიციისა და ოპოზიციის მოსაზრებებს მოისმენთ დებატი ობიექტურ აზრში. ოთარ ლორთქიფანიძე ქართული ოცნების წარმომადგენელი, ბექა ქოჩაკიძე ნაციონალური მოძრაობიდან და დავით გოგისვანიძე ევროპული საქართველო. და გავარესდება თუ არა ეკონომიკური მდგომარეობა, ეს გახლავთ დღევანდელი ინტერაქტივის კითხვა, რომელსაც თქვენ ახლა მეორე სტუდია მაყურებელს კიდევ ერთხელ უთხრათ. გავარესდება თუ არა ეკონომიკური მდგომარეობა, ეს არის დღევანდელი ინტერაქტივის კითხვა, რომელსაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ და დარეკეთ მითითებულ ნომრებზე და დააფიქსირეთ თქვენთვის ასურველი პოზიცია. პოლიტიკური ვნებები. ზოგადად ვაპირებთ დღევანდელი გადაცემა ეკონომიკური თემები დამეწყო, მაგრამ პოლიტიკური ვნებათა ღელვა არ ცხრება, დაპირისპირება ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, ასე რომ ვთქვათ, არც თუ სასურველ ფორმებს იძენს. ირაკლი ყობახიძის ბოლო განცხადებები დღის ბოლოსმა კიდევ ერთხელ უკაცრავად და თქვა, რომ ოპოზიცია ხარზე უფრო მეტად ძროხას აგონებს. რა ასოციაციას იწვევს ოპოზიციის წარმომადგენლებსა და ზოგადად საზოგადოებაში ყობახიძის განცხადებები. ყობახიძე შესაძლოა ქართული ოცნების ის ნომერი პირველი იყოს. ეკაბესელია თქვა, რომ ეს იქნება ერთგვარად წითელი, ერთგვარად ასე რომ ვთქვათ, კი პროვოცირება საზოგადოების იმ ნაწილის, რომელმაც გამოხატა მასობრივად პროტესტი 20 ივნისის ღამეს 20 ივნისის ასე რომ ვთქვათ, ერთ-ერთ შემოქმედად ხელისუფლება, ოპოზიცია და სამოქალაქო სექტორი სწორედ ირაკლი ყობახიძეს მიიჩნევს, მას არც თუ ისე პატარა როლი ჰქონდა აი ამ თელ პროცესებში, მაშინ ყობახიძე პარლამენტის თავმჯდომარე გახდა. ბატონ დათო, მოგესალმებით და ზოგადად მინდა თქვენი შეფასება მოვისმინო. დავით გოგისვანიძე, ევროპული საქართველოს წევრი. ბატონ დათო, რას ნიშნავს დაპირისპირება და ზოგადად ახლა უკვე ოპოზიცია ასე რომ ვთქვათ კრებითია, არ დაუკონკრეტებია ყობახიძეს ნამდვილად, თუმცა არც თუ ისე იოლად რომ ვთქვათ ზრდილობიანი ფორმით გამოხატა დღის ბოლოს მან უკვე საკუთარი დამოკიდებულება ოპოზიციის მისამართი. დიდი მადლობა, ერთგვარად გადაცემაში და საშუალება გვაქვს ჩემს კოლეგებს საკრებულოდან ბატონ ბექას და ბატონ ოთასაც მივესალმები. ძალიან კარგია რომ ამ საღამოს მოგეცემა საშუალება ჩვენი აზრი მაყურებელს გაუზიაროთ. რა თქმა უნდა, ეგ პირველ რიგში ბატონ ყობახიძის ეს ლექსიკა, რომელიც ადამიანი, რომელიც რამოდენიმე ხნის წინ იყო, 1 წლის წინ კიდევ საქართველოს პარლამენტს ხელმძღვანელობდა, პარლამენტის თავმჯდომარე იყო. ალბათ მის ბიოგრაფიაში საკმაოდ შავი ლაქები არსებობს. მიუღებელი ადამიანურად, როგორც ადამიანურად, ასე პოლიტიკოსისთვის და ერთი ლაქით მეტი იქნება თუ ერთი რაღაც ბნელი წერტილით მეტი იქნება თუ ნაკლები, ალბათ მისთვის მნიშვნელობა არ აქვს. მე კი დარწმუნებული ვარ, რომ ის ამ განცხადებებს აკეთებს ქართული ოცნების მხარდამჭერთა გასაქმნელებლად, იმიტომ რომ ფაქტიურად თქვენ ფიქრობთ, რომ ქართული ოცნების მხარდამჭერებს თუნდაც აი ასეთი ესეთი გემოვნების ალბათ ბატონ ყობახიძე მე არ ვთვლი ასე, შესაძლოა ნებისმიერ მოქალაქეს ელზა, მე მინდა ავხსნა, რომ ესეთი რაღაცა, რომ ბატონ ყობახიძის მიზანი ზუსტად ეს არის, რომ პროვოცირება შესაძლოა ის არა, პროვოცირებით ვეღარ გაგვიკეთებს, ვერანაირ პროვოცირებას ვერ გაგვიკეთებს ბატონ ირაკლი ყობახიძე, იმიტომ რომ ჩვენთვის ცნობილია, რომ როგორ შეიძლება პროვოცირება გაგიკეთოს ცარიელმა ადგილმა. აი ამ სიტყვას იმსახურებს ბატონ ირაკლი ყობახიძე, იმიტომ რომ საქართველოში პოლიტიკურ პროცესებს და სამწუხაროდ ხელისუფლებასაც მართავს ბიძინა ივანიშვილი და როგორ შეიძლება ცარიელმა ადგილმა, ანუ პოლიტიკურმა ნულმა, როგორ შეიძლება პროვოცირება გაუკეთოს სერიოზულ ესე იგი ოპოზიციურ პარტიის წარმომადგენლებს. ფაქტია, რომ აი დაანონსებული არჩევნებიდან 10 დღით ადრე ძალიან ცუდია ასეთი დამოკიდებულება. რა თქმა უნდა ცუდია, მაგრამ ბატონ ყობახიძეს და მის მათ ძმას ალბათ არ უწყდება, რომ ისინი ხელისუფლებაში არიან. ალბათ ესეთი ბუნდოვანი რაღაც უნდათ არჩევნების წინ წარმოაჩინონ საზოგადოებაში, რომ ისინი თქვათ კიდევ ვიღაცას ებრძვიან და ამასობაში არ უწყდებათ, რომ მათ პასუხისგებლობა აქვთ
საქართველოს მოქალაქეების კეთილდღეობაზე და იმაზე, რომ პირველ რიგში მათ ეკისრებათ პასუხისმგებლობა, რომ საარჩევნო გარემო, საარჩევნო წელს და არჩევნები თვითონ მშვიდობიანად და რაც თავარია ლეგიტიმაციის და კანონიერების ფარგლებში ჩატარდეს, რათა ეს იქნება წინ გადადგმული ნაბიჯი, რა თქმა უნდა, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების შეფასებით. და მე არ გამიკვირდება, რომ ის აი მოქალაქეების მხრიდან ან რომელიმე პოლიტიკური პარტიის მხრიდან ამდაგვარი ლექსიკა იყოს, მაგრამ თქვენც როგორც მაყურებელი, ალბათ ელზა და დანარჩენი მაყურებელი შეაფასებს, რომ ესეთი ლექსიკით ჩვენ არ სარგებლობთ და ის ხელისუფალი პირიქით მას რომ თქვენის ვალდებულება აქვს, ესეც ავიწყდება იმის გარდა, რომ თქვათ ესეთი პასუხისმგებლობა აკისრია, რომ საქართველოს მოქალაქეებზე უნდა ფიქრობდეს დღე-დაღამე და როგორ გამოვიდეს ესეთ კრიზისიდან ქვეყანა და თავს ნებას აძლევს, რომ ესეთი ლექსიკით და ესეთი კანონებით მომართავს ადამიანებს ეთერიდან. რომ დავკონკრეტდეთ პრინციპში, მაგრამ მაინც აი როგორც თქვენ აღნიშნეთ, პრინციპში ჩემთვისაც იყო მიუღებელი როგორც მოქალაქისთვის აქ პოლიტიკური გემოვნება ამაში არაფერ შუაში და ოპოზიციის ნებისმიერი წარმომადგენლისგან მსგავსი ლექსიკა არის ძალიან მიუღებელი. მე ვფიქრობ, ერთი ამიტომაც გეუბნებით და ამოლებდეს ელზა, აი გეუბნებით, რომ ეს არის თქვენის ვალდებულება გააჩნიათ მათ როგორც ხელისუფალ. მაგრამ არ ესმით ეს რას ნიშნავს და საერთოდ ქვეყნის მართლაც გააჩნიათ თქვენის ვალდებულება, ნუ მესმის თქვენ ახლა რაზე პასუხობთ, მაგრამ ოპოზიციის წარმომადგენლებსაც ხშირად აქვთ გადაცდომა, ასე რომ ვთქვათ, იოლად ამასთან დაკავშირებით და მოგვიანებით ბექას მინდა კითხვა დაუსვა, მაგრამ 200-მდე ნაციონალი იქნება აქციაზე, აი იგივე განცხადება, ასე რომ ვთქვათ, უფრო სერიოზული. შესაძლოა ობახიძე ბექას მინდა კითხვა და თქვენს ბატონ და თუ ერთგვარად ფსიქოლოგიური და ფსიქიკური პრობლემები აქვს ალბათ ბატონ ობახიძეს და ეს ფსიქოლოგიური ელზა მესმის კითხვა გავიგონა. არა, სხვა რამეს გეკითხოთ ბატონ და თუ ხომ არ სურთ რომ ისე ანუ ეგრეთ წოდებული ორი პოლუსი რომ დატოვოს რა თქმა უნდა, არა, პოლარიზება ამორჩევლის და საქართველოს საზოგადოების პოლარიზება სურს ბიძინა ივანიშვილს. მას გონია რომ 8 წლის მმართველობის თავზე ის კიდევ შეძლებს ამ ესე რომ ვთქვათ ბანკოს გათამაშებას, რომ მე თუ არ ამირჩევთ იქნება მიშა და რაღაც კიდე 9 წლის გახსენება და ეს. მე რა ვქშიათ მე რა ტელევიზიიდან პირდაპირ ეთერში განცხადება გავიკეთა ბიძინა ივანიშვილმა, რომ რა თქმა უნდა მე ამდენ საწარმოს ვერ ავამუშავებ, წადით ევროპაში დაგეხმარებით ვიზების აღებაში, ანუ 8 წლის თავზე გეუბნება ეს ადამიანი, რომ კი ბატონო შეერი მოხდებით, არაფერი არ გეშველებათ, მაგრამ მიგუეთ მე თორე მოვა მიშა. აი ესეთი რა თქმა უნდა ესეთი თამაშის გათამაშებით, ესეთი ბანკოს გათამაშებით ის ვერაფერს ვერ აიღებს არჩევნებზე. მას საზოგადოებას ქართულმა ოცნება და ბიძინა ივანიშვილმა ხმელეთი გეგმა, ეკონომიკური სტრატეგია, კანონის უზენაესობა და ესეთი ლექსიკით უნდა ესაუბროს. არადა ვიღაცა მოვა ბუა და ამიტომ ამირჩიეთ მეც ბუა ვარ, მაგრამ ის უარესი ბუა მოვა. ეს აღარ გამოვა რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილს. კარგით ბატონ დათო, მადლობა. ბექას მინდა ვკითხო, ნაციონალური მოძრაობა იქნება ასე რომ ვთქვათ, ისევ შეეცდება სიტუაციის არევას, ამას ამბობს ხელისუფლების წარმომადგენლები. აი მე ბატონ დათოსაც ვკითხე და ფაქტია რომ ოპოზიცია ვერ ახერხებს, ასე რომ ვთქვათ, ჯერჯერობით დალაგებას და ფაქტია რომ არაჯანსაღი სიტუაცია ოპოზიციაშიც. ნაციონალურმა მოძრაობამ ძალიან მკაფიოდ, ასე რომ ვთქვათ, ერთგვარი დაპირისპირება აჩვენა წინა დღეებში, როცა საუბარი იყო კოალიციური მთავრობის პრემიერზე. მეორე საკითხი რამდენად არის ახლა დროული ამაზე საუბარი, მაგრამ ფაქტია რომ გიორგი ვაშაძის კანდიდატურა შესაძლო კანდიდატურას მოყვა, ასე რომ ვთქვათ, არც თუ ისე სასიამოვნო დამოკიდებულება ნაციონალურ მოძრაობაში. ეს არის გუნდის მოსაზრება თუ გუნდის ნაწილის, აი ამაზეც იყო საუბარი, მაგრამ მე წინა ეთერში გიორგი თევდორაძეს დავუსვეს კითხვა და მინდა თქვენგან უფრო ვთქვათ, თუ კი გაქვთ რა თქმა უნდა ინფორმაცია უფრო დეტალურად მოვისმინო. მიხელ სააკაშვილის წინააღმდეგ მიდის მისი გუნდი, როცა ვთქვათ, ერთგვარად ასე რომ ვთქვათ, იოლად დაპირისპირება გუნდში თუ ეს არის სააკაშვილის პოზიცია, იცით თქვენც ალბათ რომ გიორგი ვაშაძე თავად სააკაშვილმაც მოიაზრა თუ ზუსტად მახსოვს ორჯერ რომ გიორგი ვაშაძე იქნებოდა კარგი პრემიერი. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით კოლეგებს. ანუ ეგ თემა ოცნებას ვფიქრობ, რომ გაერთიანებული ოპოზიცია ვერ დალაგდება და ძალიან სიცრუეა, აუცილებლად დალაგდება და დალაგებულიც არის გაერთიანებული ოპოზიცია და აუცილებლად თავის საჩვენებს ოქტომბერში და ოცნება უნდა რომ თავის ამორჩევლებს თითქოს გააქტიუროს და უთხრას რომ ველაგდებიან, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ, მაგრამ გაერთიანებულ ოცნებაში მოხდა უდიდესი გაერთიანება, რომლის მოხარულიცა ვარ და
მოწონება მაქვს ამის რომ ეს დიდი გაერთიანება მოხდა და რაც შეეხება გიორგი ვაშაძეს პრემიერობის თემა ნუ ეს ნაადრევია ჯერ დიდი ბრძოლა გვაქვს არჩევნები გვაქვს მოსაგები და აი შემდეგ უმრავლესობა პრაიმერი ჩატარდება დემოკრატიულად გადაწყვეტს ვინ გახდება საქართველოს პრემიერი და დარწმუნებულია რომ აუცილებლად ღირსეული კანდიდატი იქნება ნუ მიხეილ სააკაშვილს რაც შეეხება მიშა თავისი მოწონება აქვს მის გულსაც თავისი მოწონება აქვს და ჩვენ პარტიაში არის დემოკრატია მე უდიდეს რეფორმატორად მივიჩნევ მიხეილ სააკაშვილს დიდი მოწონება აქვს მის მაგრამ მე ჩემი აზრით დავაფიქსირე ჩემი მოწონება კანდიდატზე დავაფიქსირე ნუ ვთვლი რომ ნააჩქარები იყო და აუცილებლად გაერთიანებული ოპოზიცია დაალაგდება მოწონება კანდიდატზე დავაფიქსირე რა იგულისხმე ცოტა ცუდად მესმის ამ წუთში თქვენი ხმა იმედია გასაგებია ანუ გაერთიანებული ოპოზიციის წევრი ვარ მეც და ერთ-ერთი უფლება მაქვს რომ ჩემი მოწონება ჩემ კანდიდატზე ვთქვი და ანუ იყო რაღაც დებატები მაგის მხრივ რომ გიორგი ვაშაძე იქ ნიკამელი ახსენეს იქ იგა ბოკერი ახსენეს და ყველას აქვს უფლება დემოკრატია გვაქვს დემოკრატიული და მოწონება ჩვენი გამოთქვათ ღია და ვიც ჩვენ ფიქრობდა რა იმით რომ ლიდერი იტყვის მე მიხედავ დიდი პატივით მე არ უმალავდა ნიკამელიას და ანუ ქართულ ოცნებას აწყობს რომ გაერთიანებული ოპოზიცია ვერ შედგეს აუცილებლად შედგება გაერთიანებული ოპოზიცია და ოქტომბრის არჩევნებში ქართულ ოცნებას გადაანაცვლოს ოპოზიცია. პირადად თქვენი მოსაზრება და მოლოდინები როგორია გაერთიანებულ ოპოზიციაში ასე რომ ვთქვათ ხმის უფლება გაცილებით მეტად ნაციონალურ მოძრაობას უნდა გქონდეს ეკნება თუ ვთქვათ სხვა მოლოდინებია. ანუ წინა არჩევნებიდან რომ ვიმსჯელოთ ნაციონალურ მოძრაობას მეტი მხარდამჭერი ყავდა და თუ გვინდა სწორი არჩევანი გავაკეთოთ ამ ხრივაც უნდა ვიგულისხმოთ მაგრამ ნაციონალურ მოძრაობა ნიკამელია გამოვიდა თქვა რომ კიდევ ერთ დათმობაზე წავა რომ გუნდში ერთობას პრობლემა არ შეექმნეს და თბილისში 5 სამაჟორიტარო დავთმეთ და მე-6-ე დავამატეთ კიდევ ანუ 2 სამაჟორიტაროში ავირჩევთ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს ეს გავაკეთეთ იმის გამო რომ არ იყოს შემდეგ რაღაც საუბრები და არ შეექმნეს ერთობას პრობლემა კარგი, თოთარს მოусმინოთ და დაუბრუნდებით მეორე სტუდიას. გამარჯობა, ვთარ, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ხარ. მაგრამ ხედავდი რომ ინიშნავდით თემებს. მაინც კობახიძის ასე რომ თქვა ცოტა იოლად რომ თქვა უხერხული ლექსიკის კომენტარით მინდა დავიწყო. მე მესმის რომ შესაძლოა ძალიან არასერიოზულიც იყოს, ოღონდ იყო ძალიან მიუღებელი პრინციპში. რატომ ცდილობს ირაკლი კობახიძე ერთგვარად დაძაბულობა შეიტანოს თუ ეს არ არის ასე და ესე ჩვენ გვეჩვენება. მოგესალმები ელზა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, მივესალმები ასევე სტუდიაში სტუმრებს, ჩემს კოლეგებს. სამწუხაროდ არ მომეცა საშუალება უშუალოდ გავცნობოდი ამ განცხადებას, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ თემაზე საუბარიც არაკორექტული იქნება კონტექსტიდან. მე არ ვიცი უშუალოდ რა კონტექსტში იგულისხმება ბატონმა ირაკლიმ ეს ყველაფერი, თუმცა გაცილებით მეტი მსგავსება არის ძროხას გავს ოპოზიცია, ზუსტად ვახდენ სიტირებას. ერთგვარად ხომ ცდილობს დაძაბულობის შეტანას, აი ასე გისვამთ კითხვა. არ მგონია, მე ვფიქრობ, რომ ეს გარკვეულწილად ეს ეპითეტი ერთ-ერთი ყველაზე უმცირესთაგანი შეიძლება იყოს ქართულ პოლიტიკაში, დაპირისპირების გამოწვევის მიზეზებს გულისხმობ, რაც მაგალითად ოპოზიციის მხრიდან მთელი ამ წლების განმავლობაში მარტივად რო გავიხსენოთ, ერთ-ერთი ყველაზე მძიმე არჩევნები ეს იყო პრეზიდენტის არჩევნები, როდესაც ოპოზიციამ საარჩევნო კამპანია აქცია უბინძურეს ველად, სადაც არ არსებობდა არც კორექტულობის, არც პოლიტკორექტულობის, არც ადამიანობის, არც რწირობის. მე ყოველთვის არ მახსენდება. ძალიან მოდით ამ კონტექსტზე შემდეგ ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე პირადად არ მომისმენია, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ეს შეიძლება იყოს ყველაზე ესეთი მცირედი მიზეზი, რამაც შეიძლება დაპირისპირება გამოიწვიოს ნომრად დასახელებას შესაძლოა ახლა ვთქვათ ნადევია ყველაფერზე საუბარი. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ზაფხულის ბოლომდე ქართული ოცნება უკვე თავის პროპორციულ სიას წარადგენს, მანამდე მიმდინარეობს მუშაობა მაჟორიტარი კანდიდატების შერჩევაზე. ეს არის წინასაარჩევნო პროცესი, რომელსაც გარკვეული ეტაპები კობახიძე და გიორგი გახარია. აი ამაზეა დღეს ბატონ ირაკლი კობახიძე გახლავთ პარტიის აღმასრულებელი მდივანი, მას ძალიან მნიშვნელოვანი როლი მიუძღვის პარტიის როგორც ორგანიზაციული ბატონ ირაკლი ბაქოში იმყოფება და იმ დღეს ბატონ ირაკლის მიუძღვის როგორც პარტიული ორგანიზაციის განვითარებაში ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი და როლი და მე არ გამიკვირდება თუ ის იქნება პირველი ნომერი და რა თქმა უნდა ამას მივესალმები. რაც შეეხება პრემიერს, რაც შეეხება გასაგებია გავიგეთ, რაც შეეხება ჩემი ოპონენტები საუბრობდნენ პრემიერობის კანდიდატზე ოპოზიციური გაერთიანების მხრიდან თუ ვინ იქნება და
მეღიმებოდა გარკვეულწილად მეღიმებოდა, იმიტომ რომ როდესაც საქართველოს პრემიერი არის გიორგი გახარია, რომელმაც შეძლო ამ 1 წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად დაემტკიცებია ქართული საზოგადოებისთვის, არა მარტო ქართული საზოგადოებისთვის, სოფლიო მასშტაბით, რომ ის არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მენეჯერი იმ მოცემულობაში, რა მოცემულობას დღეს ჩვენ გვაქვს საკონსტიტუციო მმართველობით, ეს არის საპარლამენტო მმართველობა, ის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი პრემიერი არის ამ მიმართულებით და სასაცილო იყო ღიმილის მონგრელი იყო იმ გვარების გაგონება პრემიერობის პოსტზე, როდესაც დღეს ყველა ჩამოთვლილმა მათგანმა, როდესაც გიორგი გახარია დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ეხლა რაც შეეხება ბატონმა დავითმა საუბრის დასაწყისშივე ისაუბრა, რომ თავარი გამოწვევა და თავარი პასუხისმგებლობა დღეს ხელისუფლებას და ორიენტირი უნდა ქონდეს საქართველოს მოსახლეობაზე, მოქალაქეების პასუხისმგებლობაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ კარგად დავაკვირდებით, თუ ჩვენი კოლეგები მოусმენენ მთავრობის ხდომებს თითოეულ განცხადებას პრემიერისას, ერთმნიშვნელოვნად და ხელისუფლების გადაწყვეტილებებს პრიორიტეტული ყოველთვის არის ადამიანის უფლებები, ჯანმრთელობა, მით უმეტეს ამ COVID-19 ეპიდემიის პირობებში ერთ-ერთ ყველაზე საზრუნავდა მთავარი ფაქტორი არის რა თქმა უნდა ადამიანი და მისი ჯანმრთელობა და მე ვფიქრობ რომ ჩვენ ოპონენტებს სწორედ რომ ეს ჟარგონზე რო თქვა დაგიჟებთ რომ ჩვენი ხელისუფლების მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს ადამიანი და მისი უფლებები განსხვავებით იმ 9 წლიანი მმართველობის პერიოდში მე ამ თემებზე იცით არ მიყვარს საუბარი თუმცა გასაგებია რატომ აქვს ესეთი ნეგატიური დამოკიდებულება როდესაც ხელისუფლებას პირველ პრიორიტეტად მიაჩნია ადამიანი და მისი უფლებები რაც შეეხება ადამიანის უფლებებზე საუბარი 10 ივნის ალბათ ცოტა უფრო უხერხულია მე კიდევ ერთხელ ვიტყვი 10 დღეა დარჩენილი აქციამდე ცოტა არასასიამოვნო იყო იგივე კობახიძის თუნდაც დღევანდელი განცხადება 200 ნაციონალის თავი მე არ მესმის ზოგადად რატომ უნდა შეხედო ამას არ აქვს მნიშვნელობა რამდენი გამოხატავს თუნდაც პროტესტს მაგრამ მე ვთვლი რომ გაცილებით მეტი ადამიანი იდგა თუნდაც 1 წლის წინ არის 20 ივნის რუსთაველზე იდგნენ ადამიანები თუ ჩვენ გავიხსენებთ 1 წლის უკანდელ ამბავს ძალიან მძიმე დღეებს საქართველოს უახლეს ისტორიაში იქ იყვნენ ადამიანები რომლებსაც ჰქონდათ ჯანსაღი პროტესტი კონკრეტული იმ ქმედების მიმართ იმ ფაქტის მიმართ რაც მოხდა საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში და იქ არ იყვნენ წარმოდგენილი ნაციონალური მოძრაობის მხოლოდ მათ მხარდაჭერები ასე იქ იყვნენ ადამიანები რომლებსაც სხვა პოლიტიკური გემოვნები და სხვა პოლიტიკური სიმპათიები გააჩნდათ რა თქმა უნდა თუმცა ეს იყო სამოქალაქო ჯანსაღი პროტესტი რომელიც გარკვეულწილად შემდეგ პოლიტიკურმა ლიდერშიპმა ოპოზიციური ფლანგის გადაიყვანა იმ მძიმე გარემოებებში, რა გარემოებებიც მივიღეთ რა თქმა უნდა და ის მძიმე ტრაგედიები, რა ტრაგედიები თითოეული ჩვენთაგანის ტრაგედია. ალბათ ცოტა მოგვიანებით გიპასუხებთ ოპოზიციის წარმომადგენლები, მაგრამ თქვენ თქვით რომ ოპოზიციას აგიჟებს ხელისუფლების წარმატება, მაინც რომელი არის აი ესეთი გამაგიჟებელი წარმატება პანდემიის ჯერ კიდე არ არის დამარცხებული, რატო გიღიმებათ მე სერიოზულად გისვათ ამ ტიპის. კი მეც ეკონომიკური რისკი ხარია, მათ შორის ქუთაისის ახსენა, ჯერ კიდე არ არის დასრულებული, სამწუხაროდ ისედაც შემთხვევებიც გახშირდა ბოლო გასაგებია მე ვფიქრობ რომ იმიტომ გამეღიმა ამ კითხვაზე რომ სოფლიო აღიარებს საქართველოს წარმატებას პანდემიასთან ბრძოლაში და კიდევ ერთხელ ვამბობ პანდემიასთან ბრძოლა პირველ რიგში ნიშნავს იმას რომ ჩვენ გავუფრთხილდით ადამიანების ჯანმრთელობას ჩვენ გავუფრთხილდით თითოეული ჩვენი მოქალაქის სიცოცხლეს და რა თქმა უნდა მეორე უკანა ფლანგზე გადმოინაცვლა რა თქმა უნდა იმ ეკონომიკური განვითარების მაჩვენებლებმა რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვამბობ პრიორიტეტი არის ადამიანი და მისი სიცოცხლე და ჯანმრთელობა ნუ შემდეგ შეგვიძლია რა თქმა უნდა ვისაუბროთ ეკონომიკაზე მოგეხსენება სოფლიო პანდემიის პირობებში სოფლიო ეკონომიკა მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი დარტყმები უდიდესმა ქვეყნებმა უდიდესი ეკონომიკის მქონე ქვეყნებმა მიიღენ მნიშვნელოვანი დარტყმები და რა თქმა უნდა ეს დარტყმებიც რა თქმა უნდა თუმცა ამ მიმართულებითაც საქართველოს მთავრობა კერძოდ ფინანსთა სამინისტროს აქტიური კომუნიკაცია საერთაშორისო დონორებთან გვაძლევს იმის საფუძველს რომ ჩვენ ერთმნიშვნელოვნად გქონდეს იმაზე პოზიტიური ნიშნულები, იმაზე მაღალი პოზიტიური ნიშნულები, ვიდრე ეს მოსალოდნელი იყოს შეიძლება მაგალითად ოპოზიცია საგარეო ვალზე. კი ბატონო, საგარეო ვალი ეს არის 1.5 მილიარდ დოლარზე არის აქ საუბარი, რომელიც მობილიზებული იქნება ყველა რეალური სექტორის მიმართ ეკონომიკის გაჯანსაღებისთვის, მათ
გაცოცხლებისთვის და ამ პოსტკრიზისული პერიოდისთვის ჩვენ კარგად ვიცით რომ მთავრობის ხმაზე განაცხადეს რომ არც ერთ კაპიტალურ ხარჯში ეს თანხები არ დაიხარჯება რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით რომ მნიშვნელოვნად შემცირდება წარმომადგენლობითი ხარჯები მოგეხსენებათ რომ მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება რომ მნიშვნელოვნად შემცირდება საპრემიო ფონდები წარმომადგენლობითი ხარჯები ასევე ვაკანსიების გამოცხადება დროებით შეჩერებული იქნება ამ ხრივაც ხელისუფლება ერთმნიშვნელოვნად ცდილობს რომ საკუთარი თუნდაც არაკაპიტალური ხარჯები უკაცრავად კაპიტალური ხარჯების მიმართულებით ის საგარეო ვალი რომელზეც არის დღეს საუბარი რომელიც საერთაშორისო სავალუტო ფონდთან ფინანსის სამინისტროს აქტიური თანამშრომლობით მოხდა ის რომ ქართულ ეკონომიკას საერთაშორისო პარტნიორები გვერდში დაუდგენ და მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ რომ ეს ყველაფერი ეს ეფექტური თანამშრომლობა საერთაშორისო ფონდებთან გამოწვეულია სწორედ რომ იმ დამოკიდებულებაზე რა პრესტიჟით და ავტორიტეტით საქართველოს საერთაშორისო არენაზე უკვე დაამტკიცა თავისი ანტიკრიზისული მენეჯმენტით COVID-19-ის მიმართულებით. მე დეტალურად ვთქვა თუ გიგინდათ რომ აი ეს მონაცემები გაგვაცნოთ მოგცემთ აუცილებლად დროს უბრალოდ თქვენ ახსენეთ პრემიერობის კანდიდატები შესაძლო კანდიდატები ოპოზიციის გაერთიანებულ ოპოზიციაში გიგაბოკერიას გვარის დასახელება ჩემთვის ცოტა უცნაური იყო ბატონ დავით თქვენთან გადმოვალ კითხვით ყველა გვარზე გამიცინაო აგერ ოთიკომ განაცხადა ეთერში რამდენად შესაძლოა იგივე თუნდაც გიგაბოკერია იყოს მისაღების საზოგადოებრივ საუხსნელზა თუ როგორ უდგება ყველა ოპოზიციური პოლიტიკური ძალიან მოკლე რეპლიკი თუ შეიძლება მე მესმის ოთოსი რატომ გაეღიმა მას და რატომ ეღიმებოდა იმიტომ რომ ოთო ალბათ ფიქრობს მოცლია ახლა ამ ხალხს მე ჩემ პარტიაში პრობლემა არ აქვს ბიზნესა გადაწყვეტავს ვინ იქნება მობილური პრემიერიო და მეტყვი ეღიმება ახლა მაგისთვის ვიფიქრებ ჩვენ ოპოზიციაში უკვე მივახციეთ იმას რომ ძალიან დემოკრატიულად და ძალიან ბევრი ხალხის ჩართულობით პირველ რიგში პოლიტსაბჭოს წევრების და მთელი პარტიის ჩართულობით რა თქმა უნდა გამოვსახავთ იმ პიროვნებას ვინც იქნება ჩვენი პარტიიდან დასახელებული თუ კი იქნება ის დასახელებული წინა საარჩევნოდ ვინ იქნება პრემიერობის კანდიდატი ძალაერთობაშია წარმოადგენს თავის პრემიერობის კანდიდატს ევროპული საქართველოს წარმოადგენს თავის პრემიერობის კანდიდატს მაგრამ მე როგორც ვთქვი ბექა გვიხმაურდა იმას რომ თქვათ იმ ოპოზიციური პარტიები რომლებიც მომავალ პარლამენტში შეადგენენ უმრავლესობას და მოხდებიან მოუწევთ კოალიციურად მუშაობა აი ისინი უკვე კონსულტაციების ესე რომ ვთქვათ ჩატარების შედეგად შეარჩევენ სასურველ პრემიერობის კანდიდატს. ერთი კითხვა მინდა რომ თქვენ დამიზუსტოთ უფრო დეტალურად ესე რომ ვთქვათ მაყურებლისთვის გაერთიანებული ოპოზიცია როგორც ასეთი ანუ ოპოზიცია ითანამშრომლებს მაჟორიტარობის კანდიდატებში. გაერთიანებული ოპოზიცია დამმარტო ამასაც რა. არასწორი მგონია რომ ეს ტერმინი იყოს და ეს მე მგონი დააბნევს მაყურებელს და ახსნათ რომ არ არის ესეთი ტერმინი გაერთიანებული ოპოზიცია არის ნაციონალური მოძრაობა თქვა და ის პარტიები რომელიც ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად აი წინა არჩევნებზე გრიგოლ ვაშაძეს დაასახელებენ პრეზიდენტობის კანდიდატად და ისინი არიან გაერთიანებული ოპოზიცია. თქვენ ალბათ გულიხდობთ სალვან ათელაშვილის ოფისში სალვან ათელაშვილის ანუ ლეიბორისტების ოფისში ვინც იკრიბება ოპოზიციის წარმომადგენლები ისინი არ წარმოადგენენ წინა საარჩევნო კოალიციას და არც ვაანონსებთ ჩვენ პოლიტიკური პარტიები რომლებიც ვიკრიბებით ლეიბორისტების ოფისში არც ვაანონსებთ რომ ჩვენ წინა საარჩევნოდ ვაპირებთ ამა თუ იმ კონფიგურაციით მოსვლას მაგრამ ჩვენი მთავარი ამოცანა ამ გაერთიანების მთავარი ამოცანა და კონსულტაციები დაიწყო ფაქტურად გვაიძულა ქართულმა ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილმა ani მისი გადაგდების გამო რომ ფაქტურად დასცინა ქართულ საზოგადოებას და აბუჩა დაიგდო ჩვენი დასავლელი პარტნიორები და მათ შორის კაიროს ტრიბუნალს და ამერიკელი პარტნიორებიც ევროპელებიც მე რა რო შეგპირდით მე ახლა ასე მომინდა და აღარ მინდა ესეო რა და გამოიგონეს მითი ამბოხებულ იმაზე რა ქვია 40 ოცნების დიმიტრი ხუნდაძე იყო ძალიან საინტერესო. დიმიტრი ხუნდაძეს რაზმი გამოიგონეს ხო რაღაცა ალბათ დიმიტრი ხუნდაძეს რაზმად შევა ისტორიაში რა უახლოეს ისტორიაში. ჩვენი მაჟორიტარი. მაგრამ აქ საქმე იმაშია რომ ჩვენ იმ იდეის გარშემო გავერთიანდით
რომ ხელისუფლებასთვის იძულებით უნდა მიეღო ხელისუფლებას გადაწყვეტილება ჩვენი და საერთაშორისო პარტნიორების ზეწოლის გამო, რომ მიეღო პროპორციული არჩევნები, რაც დაპირდა ბიძნაიშვილი ივანიშვილი ხალხს, ან მიახლოებული რაღაც სისტემაა, რომელიც პროპორციულთან ძალიან მიახლოებული იქნებოდა. ხო, ჩართვალეთ, რომ 120-30 არის კომპრომისული ვარიანტი და ოპოზიციასაც და ხელისუფლებასაც გვაწყობს თუ არა გვაწყობს რაღაც კომპრომისთან მივედით, ხო და აი შეთანხმება მოხდა. აი ამ იდეის ირგვლივ ჯერჯერობით მეორე ეტაპი უკვე რა თქმა უნდა ამ შეთანხმების შეგახსენებთ უბრალოდ და მაყურებელსაც შეგახსენებთ რომ ამ შეთანხმების ერთ-ერთი ნაწილი იყო პოლიტპატიმრების განთავისუფლება და რაც არ უნდა იძახოს ახლა ქართულმა ოცნებამ პოლიტპატიმრები საქართველოში არ არსებობს უამრავმა სერიოზულმა პოლიტიკოსმა და პარლამენტარმა უკვე გამოთქვა ეს წუხილი რომ საქართველოს სამწუხაროდ არც ვერცერთმა ხელისუფლებამ წინა ხელისუფლებამ ვერ მიაღწია მაგას წყალებში რა თქმა უნდა იმიტომ რომ ეს მიღწევა არ არის რომ გამოეთქვა რომელიმე პოლიტიკოს ან ამერიკაში ან ევროპაში ევროპარლამენტიდან ხო და პოლიტპატიმრები საქართველოში არსებობენ ამ ხელისუფლებამ ეს მიაღწია კი ბატონო პირდაპირ ეწერა ამის გამო რა თქმა უნდა ჩვენ ვერ ვიქნებით იმ საკონსტიტუციო ცვლილებების მომხრეები, სანამ გიორგი რურა რჩება პატიმრობაში. მაგრამ თანამშრომლობა ითვალისწინებს მაჟორიტარობის კანდიდატებსაც. კი, ანუ ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს დანაპირები, რადგანაც ბიძინა ივანიშვილმა გადააგდო ხალხი, ჩვენი ამოცანა არის, რომ რამენერად მივაღწიოთ იმას, რომ ბიძინა ივანიშვილი ჩამოვაშოროთ ქართულ პოლიტიკას. არანაირ პრეტენზია მე რამდენად მოახერხებთ ბატონ დათო აი თუნდაც მაჟორიტარობის ჭრილში შეთანხმებას თუ აქაც არის ერთგვარი გაუგებრობები ოპოზიციაში ძალიან სერიოზული და კარგი და სწორი ნაბიჯი გადადგა ნაციონალურმა მოძრაობამ თუმცა მე ვისურვებდი რომ ისე არ გამოვიდოს რომ ნაციონალურმა მოძრაობამ დაანონსა რომ აი თქვა 8 მაჟორიტარიდან 2 სამაჟორიტარო ოლქში ჩვენი კანდიდატები იყრიან კენჭს 6 გადაწყვიტა დანარჩენმა ოპოზიციამ. მე უბრალოდ ძალიან მოხარული იქნებოდი და ძალიან კარგი ნაბიჯი გადადგა კიდევ ერთხელ გავუსვა მხარს, მაგრამ მეტი მოხარული ვიქნებოდი, რომ ნაციონალურ მოძრაობას იმ დანარჩენ 6 კანდიდატურის განხილვაშიდაც მიეღო მონაწილეობა. ანუ რეგიონებში რა მოხდება? მაგრამ ჩვენი მაყურებლისთვის ახლა გაცილებით საინტერესოა ქუთაისში და თქვა თუნდაც იმერეთში. ქუთაისში რა სიტუაცია იქნება? ჩემს წინაეთში კითხვა დავასრულებ ძალიან გთხოვთ. ჩემს წინაეთში გიორგი თევდორაძემ თქვა რომ ქუთაისის მაჟორიტარობის კანდიდატი არის გადაწყვეტილი გიორგი ვაშაძე, უკაცრავად გრიგოლ ვაშაძე მოიაზრება. არა ეს რა თქმა უნდა არ არის გადაწყვეტილი, იმიტომ რომ ის ერთიანობა არა არ დაუდასტურებია შესაძლებლობა გადაწყვეტილი გრიგოლ ვაშაძეს კანდიდატურა თუ აქვს მარტო პოლიტიკურ ორგანიზაციას ძალა ერთობაშია მაგრამ აი ევროპული საქართველო ამ გადაწყვეტილებას დაუჭერს მხარს ბატონ და რა თქმა უნდა დაუჭერს მხარს იმიტომ რომ ევროპული საქართველო ერთ-ერთი ინიციატორი არის რომ ჩვენ შეთანხმებას ოლქებში მივაღწიოთ, მაგრამ ევროპული საქართველო და ნაციონალური მოძრაობა მარტო ორი პარტია არ იქნება საკმარისი იმისათვის, რომ ეს ერთობა წინასაარჩევნოდ გრიგოლ ვაშაძის კანდიდატურას საკითხს გისვამთ ახლა. რამდენად იქნება მისაღები გრიგოლ ვაშაძის კანდიდატურა ქუთაისისთვის? გრიგოლ ვაშაძეს ასე რომ ვთქვათ, საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ მეორე ტურის მესმის იქ იყო თქვენი ამომრჩეველიც და ოპოზიციის სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლიც ვინც დაუჭირა მხარი. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურს გულისხმობთ წინა არჩევნებზე ყველას ახსოვს რა მოხდა. მას შემდეგ გრიგოლ ვაშაძეს არც თუ ასე რომ ვთქვათ, კარგი кейსი დაუგროვდა იგივე თუნდაც აი 20 ივნისის საქმის შემდგომ. მე ძალიან არ მომეწონა ჟურნალისტებთან მისი დამოკიდებულება, არაფერს ვამბობ სპეცსამსახურის წარმომადგენელთან, სპეცრაზმალთან. აი იგივე მინდა ბექას ვკითხო, მაგრამ თქვენს გეკითხებით, რამდენად აქვს გიორგი გრიგოლ ვაშაძეს შანსი ქუთაისში, თქვათ, მოიგოს თუნდაც არჩევნები. იგივე მაშინ მესმის რომ ეს აი და ერთი ასეთი კითხვა კიდევ. ეს არის ასე რომ ვთქვათ, მიშას ამორჩეველი, ვინც აძლევს ხმას სტაბილური ამორჩეველი ნაციონალური მოძრაობის, თუ თქვათ გრიგოლ ვაშაძის პერსონა რამდენად არის დადებილი? არა, ჩვენ თუ შეთანხმებას ოპოზიციამ კანდიდატებზე, მათ შორის თქვათ თბილის გარეთ მივაღწიეთ, აქ უნდა დავივიწყოთ გრიგოლ ვაშაძე როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და მაჟორიტარობის კანდიდატი.
დავივიწყო ბატონო დაჩო. არა, უნდა დავივიწყოთ რომ ის არის ეზა, მომისმინე დაივიწყე ყველაფერი. დაივიწყე ყველაფერი და მათ შორის თუ რაიმე ინციდენტი ქონდა, იმას კი არ გეუბნები. ჩვენ უნდა დავივიწყოთ რომ ის არის რომელიმე კონკრეტული პარტიის წარმომადგენელი. ამიტომ უნდა იყოს პერსონა მისაღები, მე არ ვიძახი რომ ცუდია. გავიგე, ხო, ანუ შეიძლება თქვენთვის მისაღები არ არის. არა, მე არ ვამბობ მაგას. შეიძლება არა, ეზა, თქვენთვის როცა გეუბნებით, ანუ ვიღაც მაყურებელს მიმართავ ამ შემთხვევაში და რა თქმა უნდა თქვენ არა პერსონალურად. მაგრამ აქ თავი ის არის რომ ყველამ უნდა შევთავაზოთ რომ რაღაც წემინებები ესენი გვერდზე უნდა გადადოთ თქვენი თავარი ამოცანა ის არ არის რომ გრიგოლ ვაშაძე დავხადოთ პარლამენტარი ჩემი თავარი ამოცანა ნამდვილად არ არის გრიგოლ ვაშაძე დავხადოთ პარლამენტარი ჩემი თავარი ამოცანა არის რომ ბიძინა ივანიშვილი დაუშვათ ხელისუფლებიდან კი ბატონო მაგრამ გრიგოლ ვაშაძე გამარჯვებული მაჟორიტარი და პირველი ტურში ერთ-ერთი ნაბიჯი იქნება გადადგმული რომ გაუშვათ ბიძინა ივანიშვილი შვიდობიანად ხელისუფლებიდან და დაახლოებით 10-12 მაჟორიტარი სამაჟორიტარი ოქში ფულკი 30 ოპოზიციამ 30 სამაჟორიტარო ოლქიდან 10-12-ში თუ პირველსავე ტურში რეაქცია გამარჯვება და ეს აბსოლუტურად ნორმალური შედეგია. მესმის მაგრამ კანდიდატებს 18,000 ხმა აიღო. ქართულმა ოცნებამ 18,000 ხმა აიღო, როდესაც მე მგონი 62,000 ამორჩეველი მოვიდა. როგორი დასხევანი დანარჩენ ოპოზიციასა და ქართულ ოცნებას შორის. ამიტომ არის ეს მნიშვნელოვანი და ამიტომ მესმის მე რომ ვიღაცა შეიძლება მოსწონდეს გრიგოლ ვაშაძის კანდიდატურა, ვიღაცას არა, მაგრამ პირველი რიგი ამოცანა, რა თქმა უნდა, ჩვენი ამორჩევლების ბატონო 2012 წელს უმეტესმა მოსახლებამ და მათ შორის მეც არჩევანი გავაკეთეთ, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა ძალიან აღარ გვინდოდა. მაგრამ შემდეგ ძალიან ბევრი ამორჩეველი დაფიქრდა იმაზე, რომ ეს იყო გაუაზრებელი, ასე რომ ვთქვა, ძალიან ცხელგუზე მიღებული გადაწყვეტილება. ამორჩევის ძალიან დიდი ნაწილის მოლოდინები ეზა, აი ამორჩევლების დასწრება ის არის. საზოგადოება დაფიქრებულია, გაზრდილია პოლიტიკურად, ამაზე უნდა შევთანხმდეთ. აი რატომ გამოიცხავთ თქო რომ თუნდაც ბიძინა ივანიშვილის ასე რომ ვთქვათ, დასამარცხებლად სულ ერთი იქნება ვის შემოვხაზავთ. ჩემს მაგალითად არა. ის სისტემა არ მომწონს მაჟორიტარული. ის წინასაარჩევნო კონსულტაციები, რასაც ოპოზიციური პარტიები მართავენ, მომავალში ჩვენ თავად უნდა გავიდეთ. თავი განაპირები ჩვენი არის რომ პარლამენტი იქნება მრავალპარტიული და ის უბედურება რომ ეს პოლიტიკურ ძალას აქვს და მე თავში უვარდებათ და ივიწყებს ამიტომაც მრავალპარტიულ პარლამენტს რეკლამის შემდეგ ბექას მოусმენ და შემდეგ ოთარი გააგრძელებს საუბარს რამდენიმე წუთში ისევ ეთერში ვართ. ჩვენ ისევ ეთერში ვრუნდებით და ბექას მოსაზრება მინდა მოვისმინო. ბექა, რაც შეეხება საერთო კანდიდატს, გრიგოლ ვაშაძის კანდიდატურა, თქვენ როგორ ფიქრობთ და თქვა ზოგადად ვინც გრიგოლ ვაშაძეს შემოხაზა? ვის დაუჭირა მხარი, თავად ვაშაძის პერსონას თუ მიხეილ სააკაშვილის ამორჩეველი იყო? ბატონო თიკოს ღიმილზე მინდა კომენტარი გავაკეთო. ბატონო თიკო, თქვენც 2018 წელსაც გეღიმებოდათ პირველ ტურამდე, მაგრამ პირველ ტურის შემდეგ რაღაც ვეღარ ვამჩნევდი თქვენ სახელზე ღიმილს და მე ჩვენ ნახეთ ატირებული და გაწითლებული ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ლამის დაიჩოქა პირდაპირ ეთერში, რომ ეს ერთი წელით მაპატიეთ და აუცილებლად პრინციპული არჩევნები ჩავატაროთ და ამიტომ ეს ნაადრევი ღიმილი იყო თქვენგან. და რაც შეეხება გრიგოლ ვაშაძის კანდიდატურას, ქუთაისში არის ძალიან მიღებული ეს საარჩევნო შედეგებაც დაამტკიცა 2017 წელს ძალიან კარგი ხმები აიღო 2018 წელს ლამის 12000 ხმით გაიმარჯვა ქუთაისში გრიგოლ ვაშაძე და პირწმინდა წააგო ქართულმა ოცნებამ ეს იყო გუნდის შეთანხმება პირველ რიგში გაერთიანებული ოპოზიციის ნაციონალური მოძრაობის შეთანხმება იყო და ჩვენ ხარი დაუჭირეთ ამ შეთანხმებას რომ გრიგოლ ვაშაძე არის ღირსეული კანდიდატი ღირსეულად მიიღო მაშინ ოპოზიციის ამორჩეველმაც დაუჭირა მხარი არა მარტო ნაციონალურმა მოძრაობამ საპრეზიდენტო არჩევნების ეგ უკვე მეორე ტური და პირველ ტურში ხო ნაციონალურ მოძრაობის და უდიდესი ხმები აიღო გრიგოლ ვაშაძემ და პირწმინდად მოუგო ქართულ ოცნებას 12000 ხმით იყო სხვაობა და შემდეგ დაშინებით მოსყიდვით ფულების და რამდენი
ფული დახარჯეს შემდეგ 12,000 ხმა რომ გაებათილებიათ ქართულ ოცნება ძალიან წვალება დაჭირდა და ამიტომ ქუთაისისთვის ვიტყვი რომ გრიგოლ ვაშაძე ქუთაისელი ამომრჩევლისთვის არის ძალიან მიღებული კანდიდატი. ამას მე ლაყბობით არ ვამბობ, ეს ადასტურებს საარჩევნო ხმები, შეგიძლიათ CS:GO საიტზე შეხვიდე და იქ ნახოთ როგორ მიიღო გრიგოლ ვაშაძე ქუთაისმა. ასევე გაერთიანებულ ოპოზიციამ მიიღო და მე ვფიქრობ რომ ევროპული საქართველოშიც იქნება ეს მოწონება და ვფიქრობ რომ აუცილებლად დაგვიჭერს ევროპული საქართველო გრიგოლ ვაშაძის მაჟორიტარობაზე მხარს. და ერთიანად ქართულ ოცნებას ქუთაისი და საქართველო აუცილებლად წააგებს ოქტომბერში და აუცილებლად გადაინაცვლებს ოპოზიციაში ქართული ოცნება. კაი, ბექა, აი ქუთაისთან დაკავშირებითაც მინდა დეტალურად ვკითხოთ, ოთარმა ახსენა რომ ძალიან ბევრი რამ და მათ შორის ისეთი რომ ოპოზიციას ეს აგიჟებს და აგიზიანებს გააკეთა წარმატებული ნაბიჯები ხელისუფლებამ, ეს არის ოთარის მოსაზრება, მათ შორის ახსენა რომ ერთგვარად ხარჯებით შემცირდა. მე მახსოვს თქვენი ფრაქციის საკრებულოს ხტომაზე საკმაოდ ხმაურიანი პრინციპი. ბოდიში ძალიან ცუდად ისმოდა და იქნებ ბოდიშის მოხდით გამიმეოროთ კითხვა. ძალიან კი ბატონო, აი ნაბიჯები რომელიც ხელისუფლებამ ეხლა თუ გესმით. კი, ეხლა კი. ნაბიჯები რომელიც ხელისუფლებამ გადადგა, ოთარმა ძალიან დადებითად შეაფასა პანდემიასთან, ეპიდემიასთან ბრძოლის პერიოდში და მათ შორის ქუთაისშიც იყო ხარჯების შემცირებაზე საუბარი, თუმცა თქვენ საკრებულოზე იყო საკმაოდ ხმაურიანი, ესე რომ ვთქვათ, პრინციპში დაპირისპირებაც ხარჯებთან დაკავშირებით. მე მახსოვს გამოთავისუფლებული ხარჯების გადანაწილებას ითხოვდით, იქ იყო ერთგვარად ხელფასებზეც საუბარი, 2 მაისის ღონისძიებები. ხელისუფლება ამბობს, რომ გადანაწილდა ნაწილი და კიდევ ასე გაგრძელდება და ვთქვათ, სოციალურად დაუცველები და ის ფენა, ვინც საჭიროებს დახმარებას, არ დარჩება დახმარების გარეშე. რა ინფორმაცია გაქვთ და ზოგადად ქუთაისში რამდენად იყო ადეკვატური თვითმმართველობის მესმის არის ამ შემთხვევაში ცენტრალური ხელისუფლება, მაგრამ რამდენად შეძლო ქუთაისში თვითმმართველობამ თავი გაერთმია ძალიან მძიმე პრობლემებისთვის. მე არ ვიცი ბატონი ოთიკო რა გადადგმულ და წარმატებულ ნაბიჯებზე საუბრობს, მაგრამ ეს ის ვიცი რომ ამ კორონას პერიოდში დავდიოდით და სოციალურ ქსელზეც ვდებდი ფოტოებს და ძალიან ბევრ ადამიანს დავეხმარეთ და სადაც ქართული ოცნება მის სული არ იყო და ვისთან მივიდა თავის ამორჩევლთან თუ მარტო დადიოდნენ, ეს ძალიან ცუდი მაგათვის და იმ პერიოდში როდესაც კორონავირუსი მძლავრობდა და ადამიანი შიმშილობდა და ხალხს საჭმლის ფული არ ჰქონდათ, ბატონმა ოთიკომ და ადგილობრივმა თვითმმართველობამ 80,000 ლარის ყვავილები შეიძინა თურქეთში. აი მაგ პანდემიის დროს და მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში გლეხებს ორანჟერიაში ყვავილები უხმებოდათ, აი რატომღაც ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა ადამიანებს როგორ ეხმარებიან, არ ვიცი, გადაწყვიტა რომ ეს ყვავილები თურქეთში შეესყიდა და ეს 80,000 ლარი ხო ძალიან ბევრ ადამიანს წარადგებოდა, ძალიან ბევრ გაჭირვებას წარადგებოდა და მე მგონი სულ სხვა ადგილებში დადიოდა ბატონი ოთიკო და შეგვიძლიათ მივიყვანოთ, ვაჩვენოთ იმ ადამიანებს, რომელსაც საჭმლის ფული არ აქვს და ურნებში საჭმელს ეძლებენ და აი ესეთი თანხები იმ ადამიანებისთვის რომ გადაენაწილებიათ ყვავილების ყიდვისთვის ძალიან კარგი იქნებოდა. ძალიან კარგია ქალაქის გალამაზება, ძალიან კარგია მივესალმები ყვავილების ყიდვას, მაგრამ ჩვენ ის პერიოდი გავიარეთ, სადაც მაგის დრო აღარ იყო. ჩვენ წარუდგინეთ ბიუროზე ბატონ ბესიკ ბრიგაძეს ჰქონდა წარდგენილი გეგმა, საიდანაც შეიძლებოდა 5 მილიონის გამოყოფა. ეს იყო 2 მაისის სისტემა, ეს იყო 26 მაისის სისტემა, ასევე 1 ივნისის სისტემა, ასევე ღონისძიებები, მივლინებები, სასტუმროები, აი ხელფასების მოკლება, საწვავის მოკლება და ამით ჩვენ წარუდგინეთ საბუთი, სადაც შეიძლებოდა 5 მილიონის მოკლება და რატომღაც ქართულმა ოცნებამ არ იღო ყურა და უარი გვითხრეს ამ თემაზე და რა ვიცი მე ბატონი ოთიკო რა წარმატებულ ნაბიჯებზე საუბრობს ვერ გავიგებ. კაი, მოვსმინოთ აბა ბატონ ოთიკოს რა წარმატებულ ნაბიჯებზე საუბრობთ. საკუთარი ამომრჩეველიო მხოლოდო ვისაც დაეხმარნენ იყო. აი ქალბატონმა მარეხიმ განაცხადა ბოდიში რომ ჩვენ სიები უკვე გახარიას და გადაწოდებული გვაქვსო. აი კოლეგამ ჩვენმა და ოთიკოს პარტიის წევრმა ფრაქციის თავმჯდომარემ განაცხადა რომ ესიები უკვე შეგროვებული გვაქვს და გადაგზავნილი გვაქვს. რისისიები. აი ვისაც უნდა დახმარებოდნენ, ეს იყო ქართული მე გავჩა ისე შეფაბეჭდება რომ ეს იყო ქართული ოცნების ამომრჩევლის სიები, რომელიც გადაწოდა და ვის უნდა მოისყიდონ, ვისაც უნდა დაეხმარონ. ანუ დაიწყო ქართულმა ოცნებამ უკვე მოსყიდო ამომრჩევლის ამას ამბობს. რა თქმა უნდა, 6 თვეზე აქვს ეს გადაადგილებული, ეს გადანაწილებული ეს ფულები ერთიანად როდესაც უჭირდა ხალხს ის მარტი, აპრილი, მაისში ფული არ დაუდგენ და გადაანაწილენ 6 თვეზე რომ არჩევნების პერიოდი ამ 6 თვეში მოხვედრილიყო. ეს ჩვეულებრივი მოსყიდვა, უბრალოდ კორონას დააბრალებენ, რომ კანონიერად შეეძლოთ უფლება ადამიანებს ეს ფული დაუწყოს. ეს არის ჩვეულებრივი ამომრჩევლის მოსყიდვა. კარგით, ამომრჩევლის მოსყიდვა და მხოლოდ საკუთარი ამომრჩეველი დაეხმარა. ელზა ბექას სადებიუტო ეტაპი აქვს პოლიტიკაში და დებატებშიც და არაუშავს, მას ექნება საშუალება კიდე პრაქტიკული გამოცდილებით დახვეწოს დებატების ხელოვნებას, ტექნიკაც და მიმართვაც ეხა კიდე გავცემ პასუხს. არაფერი თქვამს არაკორექტული.
დავასრულებ ელზა. ეხლა რაც უნდა შეურაცხყოფა, როდესაც ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრი ქართული ოცნების ხელისუფლებას ამორჩევლის მოსყიდვაში ადანაშაულებს, ეს არის ელემენტარულად სასაცილო და შეურაცხყოფელია რა თქმა უნდა პირველ რიგში. ეხლა დავიწყოთ ერთი თუ დავასრულოთ მაპატიეთ მე თქვენ ხმას ვერ გავიგონებ ცოტა ხანი სანამ არ დავასრულებ. მე მინდა გითხრათ რომ პირველ რიგში დავიწყოთ ცენტრალურ ბიუჯეტზე საუბრით, სადაც 600 მილიონი ლარი გამოთავისუფლდა, სწორედ რომ ადმინისტრაციული ხარჯებით, წარმომადგენლობითი და მილიონების ხარჯებით სპეციალური დაწესებულების გარდა მნიშვნელოვნად შემცირდა საწვავის მოხმარება სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებში. მცირდება ყველა ის პროგრამა, რომელიც არ ხორციელდება, ან დროში იყო გადაწეული, რომელიც ძირითადად იმპორტს ეხებოდა, ასევე ტურისტული მიმართულებით, ინფრასტრუქტურული პროექტებით, რა თქმა უნდა, გარკვეულწილად შეჩერებული იქნება და საერთო ჯამში ეს ყველაფერი ჩვენ გვაძლევს 600 მილიონი ლარის შეღავაც. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ეკონომიკურ მაჩვენებლებზე ვლაპარაკობდით და პანდემიისგან გამოწვეული ძირითადი ნაწილი ბიუჯეტის შემოსავლები 1.4 მილიარდი ლარით იქნა შემცირებული, თუმცა ამავდროულად ამის საპასუხოდ მინდა გითხრათ, რომ ბიუჯეტში საჭირო დამატებითი რესურსი, რომელიც 4.3 მილიონ ლარს შეადგენს, მე მინდა სწორედ რომ ის გარკვეულწილად მნიშვნელოვანი ჩამონათვალი ჩემს ოპონენტებს და რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩვენს ტელემაყურებელს გავაცნოთ. ის 6 თვიანი 200 ლარიანი დახმარება, რომელსაც ხელისუფლება თავაზობს იმ ადამიანებს, რომლებიც ხელშეკრულებით იყვნენ დაქირავებული, ამ მიმართულებით არის 450 მილიონი ლარი გამოყოფილი, სამუშაო ადგილების შენარჩუნების მიზნით დაწესებული საშემოსავლო გადასახადის შემცირება, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი შეღავათია ბიზნესისთვის. ამის სუბსიდირება ჯდება 250 მილიონი ლარი, თვითდასაქმებულთა ერთჯერადი 300 ლარიანი დახმარებისათვის 75 მილიონი ლარი არის გამოყოფილი, მოსახლეობის კომუნალური ხარჯების სუბსიდირებისთვის 170 მილიონი ლარი და დარწმუნებული ვარ ბატონ ბეკას და ბატონ დავითის და მათი მხარდამჭერების ვრცელი ნაწილიც ისარგებლებდა ამ სუბსიდირებით 65-დან კი რა თქმა უნდა, სწორედ რომ აქედან გამომდინარე არის შეურაცხყოფა, როდესაც ამაზე ამბობენ ამომრჩევლის მოსყიდვა, როდესაც სახელმწიფო შეღავათებით ცვლდება აბსოლუტურად ყველა მოქალაქეზე და არა პარტიული ნიშნით. გავაგრძელოთ 65-დან 100.000 სოციალურ სარეიტინგო მკვლავრი ყოფილი ოჯახების დახმარება 6 თვის განმავლობაში 48 მილიონი ლარი, 100.000 სოციალურ სარეიტინგო მკვლავრი ყოფილი მრავალშვილიანი ოჯახების 100 ლარიანი დახმარება 6 თვის განმავლობაში, ეს არის 13 მილიონი ლარი, მკვეთრად გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობები მქონე პირების და შეზღუდული შესაძლებლობები ბავშვების 100 ლარიანი დახმარება 6 თვის განმავლობაში 24 მილიონი ლარი, COVID ფონდის ანგარიშზე მობილიზებული თანხა უკვე შეადგენს 133 მილიონ ლარს და არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ამ თანხის შეგროვებაში მნიშვნელოვანი წილი სწორედ რომ იმ საჯარო მოხელეებს და პოლიტიკური თანამდებობის პირებს მიუძღვით, რომლებიც ხელფასს იღებენ სახელმწიფო ბიუჯეტიდან რა თქმა უნდა, ასევე რა თქმა უნდა მინდა გავაგრძელო საკარანტინო სივრცით მომსახურების ანაზღაურება და ფრენების სუბსიდირება 45 მილიონი ლარი და ჩვენ კარგად ვიცით, რომ ათასობით მოქალაქე დაუბრუნდა საქართველოს და მათ მიეცათ საშუალება, რომ ამ პანდემიის ძვინარების პერიოდში მათ შესაძლებლობა ჰქონოდათ, რომ ჯანდაცვის სერვისი მიეღოთ საქართველოში. ასევე გავაგრძელებ ვირუსის გავრცელების პრევენციისა და ჯანდაცვის ხარჯებისათვის 285 მილიონი ლარი არის გამოყოფილი, ჯანდაცვის ინფრასტრუქტურის მზადყოფნის გაუმჯობესებისთვის 60 მილიონი ლარი და ჩვენ ძალიან კარგად მოგეხსენება, თუ რა ხდება რეგიონში, მეგულისხმობ ჩვენ მეზობელ სახელმწიფოებში, სადაც მათ კატასტროფული მდგომარეობა აქვს სამედიცინო მომსახურების მიმართულებით, მათ არ აქვს ადგილები ელემენტარულად და ისინი როგორც სომხეთის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, უკვე ღიად თქვა, რომ ისინი უკვე ჯოჯოხეთს გადიან, როდესაც საქართველოს ხელისუფლებამ კორონავირუსის პანდემიას თითქოს არც გაუგია მოსახლეობის ნაწილს, გასაგებია, თუმცა შედარებითია ყველაფერი. საკმაოდ ბევრი ყავს დაინფიცირებული. კი ბატონო, დავასრულებ და ბოლოს ვიტყვი. საგრედიტო საგარანტიო სქემის დასაფინანსებლად 330 მილიონი ლარი მოგეხსენებათ ბევრ მოქალაქეს, რომელსაც საბანკო ვალდებულებები ჰქონდა, 3 თვით გადაუვადა სასესხო ვალდებულებების გადახდა და ამაში მნიშვნელოვანი წილი ხელისუფლებამ მიიღო და 330 მილიონი ლარით მოხდა. არა, ბოდი, ეს არის რაღაც მინიმუმზე მე ვფიქრობ გამოკიდება, როდესაც დროში გადადება ხდება ამ ყველაფერს, ეს მარტივი მათემატიკაა და ესე იქნება. სასტუმროების 100% ხარჯის სუბსიდირებისათვის 70 მილიონი ლარი, ტურისტული ობიექტების ქონების გადასახადიდან გათავისუფლება 45 მილიონი ლარი და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, თუ მხოლოდ და მხოლოდ ქუთაისზე ვისაუბრებთ, რამოდენიმე 1000 კერძო სუბიექტია დარეგისტრირებული, რომელიც სასტუმრო მომსახურებით საკუთარ დოვლას იქმნიდა, არა მარტო მხოლოდ ქუთაისში რამოდენიმე 1000 და მნიშვნელოვანი შეღავათია თითოეული მათგანისთვის.
პროექტებისთვის ამ მიმართულებით სუბსიდირება, მცირე გრანტების გასაცემა 20 მილიონი ლარი, კარგად მოგეხსენებათ, სოფლის მეურნეობის მიმართულებით, აგროტექნიკის შეძენის მიმართულებით ხდება მცირე გრანტების გაცემა, სამშენებლო სექტორის მხარდაჭერა, მათ შორის დევნილთა სახლების გაზრდილი შესყიდვები 40 მილიონი ლარი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ბიზნესი საქართველოში, დეველოპერული ბიზნესი, რომელსაც ამ პანდემიიდან გამომდინარე მნიშვნელოვანი საფრთხე შეექმნა და აქაც სახელმწიფო დეველოპერების გვერდით დადგა. ასევე სოფლის მეურნეობის სექტორის ხელშეწყობა მთლიანად 139 მილიონი ლარი. ეს არის მოგეხსენებათ მნიშვნელოვანი წარმატების საწინდარი ქართული სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის, როდესაც საქართველოში შესაძლებელია ჩვენ მილიონობით დაუმუშავებელი ჰექტარი გვაქვს საქართველოში და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ მნიშვნელოვნად ძლიერი წახალისება თითოეული ფერმერისათვის და იმ ადამიანისთვის, ვინც სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთებს ფლობს, ასევე დღგ-ს დამატებით დაბრუნებისთვის 600 მილიონი ლარი. მოგეხსენებათ დღგ-ის მიმართულებით ჩვენ განსაკუთრებით მუნიციპალიტეტებისთვის ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, რადგანაც მუნიციპალიტეტების ფინანსური მხარდაჭერა ცენტრალური ბიუჯეტიდან დღგ-ის განაწილებით ხდება. ყველამ კარგად ვიცით და აქაც სახელმწიფო ცენტრალური ბიუჯეტი მუნიციპალიტეტების ფინანსური შესაძლებლობების კეთილდღეობასთან დგას და ასევე კომერციული ბანკებისთვის ლარის გრძელვადიანი ლიკვიდობის შესაქმნელად 600 მილიონი ლარი. ეს არის თუ კარგად დააკვირდებით კოლოსალურ თანხებზე იყო აქ საუბარი. ეს არის ის ნაწილი, სადაც სახელმწიფომ როგორც ესეთი დაკარგა შემოსავლები და ბიუჯეტში არსებობდა 4 მილიარდ 300 მილიონი ლარი, რომელიც ამ ყველაფრის მიმართულებით იგივე თითოეულ მოქალაქეზე ორიენტირებული ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის სახელმწიფოს აქვს წარმოდგენილი ანტიკრიზისული გეგმა და ეს ცვლილებები გათვალისწინებულია 2020 წლის ბიუჯეტში, რომელიც სრულად ორიენტირებულია ანტიკრიზისული გეგმის წარმატებით განსახორციელებად. კი ბატონო, ღიმება გადროეთ, ხო დასურეთ. ეხლა კითხვას დაგისვამთ. მოქალაქეს აი ეხლა როცა თქვა საუბრობდით აი ამ თანხებზე და გადასახადებზე, ერთი კითხვა გამახსენდა ეს ოპოზიციის ასე რომ თქვა, კონკრეტულად თუ სწორად მახსოვს კი ევროპული საქართველოს შეთავაზება იყო საპენსიო ფონდის განკარგვა. აი მაგალითად აი ეს რატომ ვერ მოხერხდა, რატომ არ მოხდა თუნდაც გადასახადების დაკლებაზეც არის იქ საუბარი. თქვენ ფაქტურად ისაუბრეთ ნაბიჯებზე, რაც ეხლა და ამას ალბათ ოპოზიცია ახლა მე რო არ შემოვიდა ძალიან დებატში ამდენად წარმატებული იყო იტყვის, მაგრამ ეს კითხვა გამიჩნდა. თქვენ თუ ეთანხმებოდით, რომ იგივე თუნდაც თქვენი პენსია ახლა გაგეკარგათ ისე როგორც გსურდათ? დაგროვებით პენსიაზე მაქვს საუბარი საპენსიო ფონდზე. გასაგებია. მე ვიცი მოსახლეობის ნაწილის განწყობა, ვისაც უნდა და რომ აი ახლა თუ პერიოდში გასაგებია, პრემიერსაც ეს კითხვა დაუსვეს პარლამენტში, როდესაც მას ინტერპელაციის რეჟიმში მოუწია საქართველოს უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში გამოსვლა, პრემიერმა გასცა ძალიან მნიშვნელოვანი პასუხი, რომ ეს იყო თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, როგორც თვლით პირ. გასაგებია, თითოეულ ჩვენთაგანს გვექნება შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, დადგება ის პერიოდი, როდესაც მივახცევთ იმას ჩვენ გვექნება შესაძლებლობა და ძალიან პოზიტიურად გავიხსენებთ ამ პერიოდსაც, თუ ამ მოკლე ვადაში ის თუნდაც მცირედი დაგროვილი თანხა არ გამოვიყენეთ ამ პერიოდისათვის. ამის საჭიროება არ დგას იქედან გამომდინარე, რომ თუ კარგად დააკვირდებით, მე ვისაუბრე იმ ციფრებზე, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ როდესაც საქართველოს როგორც სახელმწიფო და თითოეული მოქალაქე მივედით იმ შეგნებამდე, რომ დაგროვებითი პენსია ეს არის ჩვენი გარანტირებული მყარი ასე რომ ვთქვათ ეკონომიკური შესაძლებლობა იმასაკში, როდესაც ჩვენ საპენსიო ასაკს მივახცევთ, მე ვფიქრობ, არა, ჩვენ კომუნალურ გადასახადებზეც ვისაუბრეთ, კომუნალური გადასახადები სუბსიდირდება რა თქმა უნდა. და მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე არ დამდგარა იმის საჭიროება, რომ საპენსიო ფონდი, რომელიც მიღწევა აბსოლუტურად თითოეული ჩვენთაგანის და არა მარტო ხელისუფლებისთვის, არა, აქ ხო ხელისუფლებაზე არ არის მხოლოდ და მხოლოდ საუბარი, აქ ხო არ არის თანამდებობის პირებზე, აქ არის აბსოლუტურად ყველა იმ მოქალაქეზე, ვინც მონაწილეობს ამ პროცესში, რომელიც იქნება მათი ეკონომიკური გარანტი რამოდენიმე წლის შემდეგ, მათი ფინანსური გარანტი იქნება. მე ვფიქრობ, არა, გასაგებია, თუმცა ჩვენ არჩევანის თავისუფლება ყოველთვის მნიშვნელოვანია, თუმცა არსებობს საკითხები, სადაც მე ვფიქრობ, რომ ექსპერტების, ეკონომისტების, იმ ადამიანების, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ, მათი აზრი მე ვფიქრობ გასათვალისწინებელია. ეხლა თქვენ პრემიერი ახსენეთ და პრემიერს ჰქონდა რამდენიმე დღის წინ ქუთაისში ვიზიტი, თუ ესწრებოდით მე უბრალოდ კადრებში და რატომ? ფორმატი არ ითვალისწინებდა, პროტოკოლით იყო გათვალისწინებული. უცნაურია.
ტურიზმის აი წარმომადგენლებს. ტურიზმი ეს მინდა კითხო ხოთაშორის ტურიზმის წარმომადგენლებს რამდენიმე ჰქონდა ძალიან ასეთი რომ ვთქვათ ხისტი შენიშვნა რამდენიმე მაგნიშა რომ არ დაუშვეს პრემიერთან შეხვედრაზე და მე ვეცდები რომ მომდევნო გადაცემებში ვთქვათ განსხვავებული პოზიციებიც მოვისმინოთ ლაშა ბერეკაშვილზე ვსაუბრობ ახლა ჩვენი გადაცემის ძალიან ხშირი სტუმარი იყო ტურიზმის მიმართულება და ტურიზმი ზოგადად ქუთაისისთვისაც არის როგორც ქვეყნისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტი და ახლა შიდა ტურიზმზე კეთდება ძალიან დიდი იმედები ასე რომ ვთქვათ დღესაც კიდევ ერთხელ ითქვა ეს პარლამენტში და გახარი ამბობს ძალიან ხშირად რომ როგორმე ახლა ქვეყანაში შიგნით მოგზაურობა დავიწყოთ და ვისწავლოთ. ქუთაისში რა კეთდება ამ მიმართულებით? თვითმმართველობა ჭეღვარიას გუნდს ვამბობდი ყოველ შემთხვევაში. აი ეს იყო ერთ-ერთი მთავარი განაცხადი, როცა თქვათ თქვენ მოხვედით თვითმმართველობაში რომ ტურიზმის განვითარება იქნებოდა ახლა მით უფრო არის საჭირო ეს. აი რა კეთდება ამ კუთხით თქვათ ქალაქში და თქვენ თუ მოისმინეთ უნდათ ის პრეტენზიები რა თვითმმართველობას გულისხმობ. რაც აქვთ ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებს. მნიშვნელოვანი დახმარებით და წამახალისებელი ნაბიჯები არის ის რაც ტურიზმის მიმართულებით რასაც ტურიზმის მიმართულებით ასუბსიდირებს სახელმწიფო და ძალიან მნიშვნელოვანი და ამაზე უფრო მნიშვნელოვანია ის როდესაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამბობს რომ აირჩიე ქართული ვიმოგზაუროთ საქართველოში ვისაც ამის შესაძლებლობა აქვს ვინცაც შესაძლებლობა აქვს იმის რომ დაისვენოს ავირჩიოთ საქართველოს კურორტები რაც მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს თუნდაც ქართული ტურიზმის ფეხზე დადგომას მოგეხსენებათ რომ თუმცა კურორტებზე უფრო ასე ვთქვათ იოლად არის საქმე ქუთაისში ალბათ ქუთაისის სხვადასხვა რაც შეეხება ახლოს მდებარე იგივე კი ბატონო ამ მიმართულებით იმერეთის ტურიზმის სააგენტო აქტიურად მუშაობს თქვენ კარგად მოგეხსენებოდათ მთელი პანდემიის პირობებში აბსოლუტურად თითოეულ მათგანთან აქტიურ კომუნიკაციაში იყვნენ ტურიზმის სფეროში დასაქმებულ ადამიანებთან სააგენტოს გულისხმობ რა თქმა უნდა და რაც შეეხება იმ გულისხმობას თუ რატო ვერ მოხდა ქუთაისის სიყვარულის ქალაქია კი ბატონო და რაც შეეხება ადამიანების სიმცირეს პრემიერთან შეხვედრაზე მინდა გითხრათ რომ ბუნებრივიც არის პანდემიიდან გამოწვეული პირობებით მასობრივი შეკრებები მე ვფიქრობ რომ მიზანშეწონილი ჯერ კიდევ არ არის შესაბამისად ტურიზმის სფეროში 3000-ზე მეტი სუბიექტი არის დარეგისტრირებული ქუთაისში და ყველას ფაქტურად ფიზიკურად არ ექნებოდა მასთან შეხვედრის სურვილი თუმცა ძირითადი მესიჯები რაც მან გააჟღერა ყველასათვის ხელმისაწვდომი იყო მედია საშუალებით მედია საშუალებით აქვს და განსხვავებული პოზიციები რომ ესწრებოდა ეს იყო მესმის გასაგებია თუმცა მას ვექნებოდა საშუალება რომ ელექტრომობილების ქარხანა ქუთაისზე და მინდა მეორე ესეც მოვისმინო ეს ჩვენ გარკვეულწილად ერთგვარად უნდა იყოს უკვე ამოქმედებული გასაგებია ჩვენ ყოველთვის სკეპტიკურად უყურებდა საზოგადოების გარკვეული ნაწილი და ძირითადად ოპოზიციური სპექტრი მინდა გავიხსენო გოგიწულა ეს ბატონ გოგის ესეთი იუმორის შემცველი ვიდეოები მაგალითად ტექნიკური უნივერსიტეტის მიმდებარე ტერიტორიაზე და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რომ ერთ-ერთი ყველაზე საამაყო ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში არა ერთ-ერთი ყველაზე საამაყო საქმე რაც ბატონ ბიძინა ივანიშვილს აქვს საქართველოს გაკეთებული ეს უნივერსიტეტი იქნება საგამოცხადო კერა და ბურჯი არა მარტო ჩვენი ქალაქის ჩვენი ქვეყნის მე კიდევ ერთხელ მინდა დაგისვათ კითხვა თქვენ თუ მოინახულეთ პირადად მშენებლობა მე გეკითხებით თქვენ როდის თქვენ თუ მოინახულეთ სამ საბაკალავრო პროგრამაზე უკვე სექტემბრიდან სტუდენტებს მიიღებს რა თქმა უნდა თუ არ ვწდები ტექნიკური მიმართულებისა ეს სამი პროგრამა მომდევნო წლიდან დაემატება საბუნებისმეტყველო საგნების საბაკალავრო პროგრამაზე და მე იმიტომ დაგისვით იმიტომ რომ რამოდენიმე ერთი წლის უკან დაახლოებით როდესაც აქტიურ ფაზაში იყო კრიტიკა ამ მიმართულებით და კიდევ საზოგადოების გარკვეული ნაწილი სკეპტიკურად უყურებდა მე გთხოვეთ რომ თუ იქნება და შესაძლებელი მოგვენახულებია ეს ობიექტი არ შედგა იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ რადგანაც ქალაქთან არც ისე შორს არის და ადვილია ფიზიკურადაც მისვლა და მედიატურის მოწყობაც შეიძლება ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებით შეგვიძლია წავიყვანოთ თუმცა მეშინია კიდევაც რა ისეთი ხალხი წავიყვანოთ ვინც სკეპტიკურა შურისგან რაიმე არ დაემართოს და რაღაცა ისეთი ვიზიტების გარდა არის ინფორმაციის მიღება და კი ბატონო თქვენ შეგიძლიათ შეგძანდეთ უნივერსიტეტის Facebook გვერდზე სადაც შეგიძლიათ მიიღოთ აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია ასევე ძალიან კარგი ძალიან კარგი ფოტოებიც არის ელექტრომობილების ქარხანაზე მიპასუხეთ გადაწყვეტინეთ კი ბატონო ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ელექტრომობილების ქარხანაზეც ვისაუბროთ მზის პანელების ქარხანაზე რომელიც ესოდენ მნიშვნელოვან ეკონომიკურ წარმატებას მოუტანს არა მარტო ქალაქს არამედ ქვეყანას კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ არ შეიძლება მსგავს ყველა საკითხებზე იგივე უნივერსიტეტის მაგალითი ვთქვათ
ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ქუთაისს და არა მარტო ქუთაისში, მთელ საქართველოში ახალი ინოვაციური ტექნოლოგიები დაინერგოს, ახალი საწარმოები და სამუშაო ადგილები შეიქმნას. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ სკეპტიკურად ამ ყველაფერს ყურება ისე, მაგრამ ოპოზიციური ფლანგის მხრიდან ამ ყველაფრის მიმართ სკეპტიკური ყურება კარგად აქვს დაცდილი და მე ვფიქრობ, რომ ავტომობილების ქარხანაც, რომელიც ერთ-ერთი საამაყო იქნება ქუთაისისთვის, სულ მალე დაამშვენებს ჩვენ ქალაქს. კი ბატონო და ჟურნალისტებისთვის ასე რომ ვთქვათ, იარლიკების მიკორა მე მგონი არც ერთ მხარეს არ გამოადგება ეს თქვენთან კავშირში არა, უბრალოდ იგივე შემიძლია ვთქვა ოპოზიციის რომელი კონკრეტული პარტიების წარმომადგენლების მიმართაც, რატომღაც ყოველთვის არავის არ წინდება ასე რომ ვთქვათ პოზიციასაც ჟურნალისტები რომელიმე კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას ან რომელიმე ასე რომ ვთქვათ ფლანგს დაუკავშირონ, ეს ვფიქრობ რომ არის წამგებიანი ხელისუფლებისთვისაც და ოპოზიციისთვისაც. ბატონო დათო და მე ბექას მოусმინოთ ბოლოს და უნდა დავასრულოთ. აი საკმაოდ და მე არ გავაწყვეტინე ასე რომ ვთქვათ, შემდეგ იტყო და ხელისუფლება რომ დავჩაგრეთ და არ მივეცით საეთეროდო და რა თქმა უნდა მიგვეცა კიდეც. საკმაოდ ისეთი ციფრებით ისაუბრე ახლა 12 თქვენს გესმოდა. მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად ძალიან დიდი გამოცდილება დავაგროვე მე პოლიტიკაში უკვე და ძალიან კარგი ქენით. დიდ მადლობას გიხდით, რომ არ შეაწყვეტინეთ და ჩვენც რო არ მოგვეცა საშუალება შეწყვეტის. იმიტომ რომ ეხლა ეს ადამიანი სულ სხვა პლანეტაზე ცხოვრობს, თავისი ჩამოწერილი რაღაც ციფრებით, იმიტომ რომ ხალხო რეალობა სულ სხვა არის. მე ოთოს მინდა ერთი რამე ვკითხო. თუ კი ესეთი სკეპტიკოსები ვართ ჩვენ, ბიძინა ივანიშვილი ჩვენზე უარესი სკეპტიკოსი არის, თქვენი ლიდერი, რომელმაც საქართველოს მოსახლეობას განუცხადა, რომ წადით საზღვარგარეთ, მე აქ ვერ მოგივლით და ვერ დაგასაქმებთ, მე თქვი, ეს თუ ბიძინა ივანიშვილმა, თუ რომელიმე ოპოზიციურმა პარტიის წარმომადგენელმა, ბიძინა ივანიშვილმა, ხო თქვა ხალხო, ესეც კონტექსტიდან ამოგლეჯილი იყო, ეხლა იმასაც არ ვიქნა. ხო, ანუ დახო, ვიზებს აგაღებიერთო, წავ თავსუშველეთო, აქ დაიღუპებითო, ხო ეს თქვა ფაქტიურად და ოთოს უნდა ეხლა რომ ოპტიმიზმით ვიყოთ აღსავსე და თურმე ჩვენ ყოფილვართ სკეპტიკოსები, როდესაც საქართველოს რეალური მართველი გვეუბნება ვერ გიშველით. უშველეთ ევროპაში და ამერიკაში. ერთი წუთით მეც გისწრებდი და დავასრულებ და შემდეგ მიპასუხე რეპლიკით და ამის გარდა კიდე ხო 75 მილიონი ლარი გვაქვს გამოყოფილიო იმისათვის რომ თვით დასაქმულები ერთჯერადი 300 ლარი. როდესაც საქსტანდარტი აცხადებს რომ ესეთი ადამიანები ესე იგი იმ განგარიშებით 800,000 ადამიანი ყოფილა თვით დასაქმებით ელემენტარულად გამოდის 240 მილიონი სჭირდება. ხო და 75 მილიონი მესამედი გამოდის. რა გამოდის მაშინ რომ მესამედ ამ თვით დასაქმებულების წინასწარ აანონსებთ რომ მარტო მესამედს მიეხმარებით? რაზედაც ბექამ წერან მკითხათ თქვენ ხო მართლა ქართული ოცნების ამომრჩევლებს და ვერც მესამედს ვერ მიიღებთ, რა თქმა უნდა ძალიან მაღალი ციფრი გაქვთ წარმოდგენაში 75 მილიონით მარტო თქვენი ამომრჩევლის დაკმაყოფილებას თუ აპირებთ, იცოდეთ რომ მესამედსაც ვერ მიიღებთ ხმებს და ოთო დამიჯერე რომ ეს ციფრების რა ხარუხი, როდესაც ხალხი შიმშილის ზვარზე არის და შენ ესე მილიონებს ასახელებ ეგ და ეს მხოლოდ და მხოლოდ ციფრებია. შენ თვითონ ლოგიწია ოთო თქვა იმისი რომ იქნება უნივერსიტეტი, იქნება მიიღებენ ამას და სინამდვილეში ვერაფერს ვერ ღებულობთ. 2012 წელს დაკვირდა ბიძინა ივანიშვილი უნივერსიტეტს და 2020 წელი არის ოთო. და არ არის თან ის პროექტი, რომელ პროექტსაც ის პირდებოდა საქართველოს მოსახლეობას. ამასობაში 8 წლის განმავლობაში ქუთაისმა დაყარგეთ პარლამენტი, რომელიც მთელი რეგიონისთვის დასავლეთ საქართველოსთვის იყო ამას თქვა იყო ჩვენთვის უყურებთ რომ პოლიტიკური ცენტრი იარსებებდა, მაგრამ ჩაქოლეთ ეს იდეა, იმიტომ რომ დაბორნილები იყავით ვიღაცაზე და მიტომ ჩაქოლეთ და საკუთარ კეთილდღეობაზე და ოთო მათ შორის შენიშვილების მომავალ კეთილდღეობაზე თქვი უარი ბიძინა ივანიშვილის ქრისტურის ქალაქის პერსპექტივა დააკარგიეთ. აი ქართულმა ოცნებამ ესეთი ორკესტრირებული ციფრებით, რომელიც ჯერ არ აქვს, ოთო რეალურად არანაირი დახმარება არ აქვს ჯერ გაწეული. მოდი ახლა კომუნალურზე მინდა. რა თქმა უნდა მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი იქნება კმაყოფილი, რომ რაღაც შეღვათები გაუკეთეთ, მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით რომ მაგალითად 100 კილოვატ შემდეგ სულ სხვა ტარიფი არის, ხო? ანუ საქართველოს უდიდესი ნაწილი, მოსახლეობის უდიდესი ნაწილი 100 კილოვატის მომხმარებელიც კი არ იყო, ხო? 100 კილოვატის მომხმარებელი თუ არ იყო, ანუ თვეში მას უწევდა 10-15 ლარის გადახდა. და აღარ
უღარ იტყვით იმ მილიონებს და იმიტომ ფაქტურად იმ ხალხს თქვენ დაეხმარეთ თვეში 10-15 ლარით მეტით ვერა, იმიტომ რომ ის ადამიანები, ის გაჭირებული ხალხი მეტ ელექტროენერგიას ვერ მოიხმარდნენ ფიზიკურად. დასკილობად ზევით და გიპასუხოთ ბატონო დათო, გიპასუხებთ თქვენ თუ მიიღეთ ბატონო დავით. რა თქმა უნდა არა. ოთო ისედაც არ მიწევდა, იმიტომ გაცილებით მეტ ელექტროენერგიას ხარჯავს სახში და მეტ იმას. გუნდები რა ისაც მაგრამ გაცილებით რომ დავაბრუნებდი უკან. კიდევაც რომინები დავაბრუნებდი მაინც უკან. კი ბატონო, გიპასუხებთ ძალიან მოკლედ მინდა რეპლიკით გიპასუხოთ. თქვენ შეეხეთ ბატონი ბიძინა ივანიშვილის სიტყვებს, რომ აი საზღვარგარეთ მოუწოდა ყველას. კი თქვა. მაგრამ რა არის იცით თქვენ რას ვერ ეგუებით ოპოზიციური ფლანგი ზოგადად, როდესაც ადამიანი არის გულწრფელი და რეალურად აფასებს მდგომარეობას ქვეყნის შესაძლებლობებს და ზუსტად რომ გულწრფელი იყო ბიძინა ივანიშვილი. გულწრფელად გითხრა კაცმა რომ წადით უშველოდ გასო. კი ბატონო, მე გეტყვით ეხა გულწრფელად რატო თქვა, იმიტომ რომ ციფრებით ისაუბრა, თან კონკრეტული ციფრებით ისაუბრა და მე მგონი ბიძინა ივანიშვილი არ გამოვა ესე, არ გამოვა ესე. მე მახსოვს თქვენი პოლიტიკური ლიდერშიპი რას გვირდებოდა. ჩვენმა პოლიტიკურმა ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა თქვა გულწრფელად ის, რომ ქვეყანა ესე უცებ ამდენ დასაქმების ამ პრობლემას ერთიანად ვერ აღმოგვფრინს და ჩვენ სტატისტიკა ძალიან კარგად ვიცით. ეხლა რო დავიწყოთ და მოყვეთ საქართველოში ადამიანების გადინება საზღვარგარეთ სამუშაოდ რომელ წლებში დაიწყო? რამდენი ათასი ადამიანია, მილიონზე მეტი ქართველია ემიგრაციაში, რომელ წლებში წავიდა ძალიან კარგად ვიცით. ეხლა აღარ დაუბრუნდები მაგ საკითხებს და იქ არალეგალურად მუშაობენ და ადამიანი ზრუნავს, რომ ადამიანურ პირობებში თუ ის საზღვარგარეთ არის წასული, სახელმწიფომ ხელი შეუწყოს მის მოქალაქეს, რომ საზღვარგარეთ იმუშაოს იმ პირობებში, რა პირობებში და რეალურად დავასრულეთ ეხლა რას გვეუბნებოდა მათი ლიდერი. და ყველას კარგად გახსოვთ. როგორ შეიძლება წამოაძახო ადამიანს გულწრფელად, როდესაც იტყვის რაღაცას და რომელშიც იგრძნობა მზრუნველობა მათი მოქალაქეების მიმართ. მზრუნველობა. ჩვენ გვახსოვს სააკაშვილის მაღალი ტრიბუნიდან ნულოვანი ტოლერანტობა ყველანი ციხეში, თარგამაძის სულსა მოხდით, აქციის დარბევის შემდეგ ბადრის რამიშა. ესენი გვახსოვს ჩვენ და ძალიან ისეთ მეუხერხულება რა პერსპექტივა დაუკარგეთო. უნივერსიტეტზე თქვით 2012 წელს მოვედით ჩვენ 2012 წელს როგორ აშენდებოდა მილიარდი დოლარის ღირებულების პროექტი. სასაცილოა პირდაპირ ეხლა რაში ოთო ეხლა არ გადაგიდგა იმაში არის მილიარდი გახარჯული რაც მილიონზე ნამახი არ ყოფილხართ იქ ოთო იმაში არის შენ არ ყოფილხარ მილიარდი არის თქვენ არ ყოფილხართ იქ ბატონო ვიყავით თქვენ იყავით ერთად მილიარდი არის წავაბი როცა იყო და მშენებლობა არ იყო დაწყებული ან სხვა რაკურსით იღებდით ან სხვაგან იყავით მისული შეიძლება მისამართი შეგეშალოთ ერთად შეგვიძლია ავიდეთ 2020 მოდი ეხლა ამაზე ძალიან ხდება ბატონ დავით ადამიანი ადამიანი 1 მილიარდი ევროს ინვესტიციას აკეთებს უდიდეს საგანმანათლებლო ცენტრს აკეთებს რეგიონში თავისივე ხარჯებით აკეთებს თავისივე ფულით აკეთებს მისივე გამომუშავებული ფულით აკეთებს და არც თქვენ და არც არავის კი არა საქართველოს მოსახლეობას გერთით გეტყვით ეხლა საიდანაც გამოიმუშავა ყველამ და როგორაც გამოიმუშავა რა გაკეთებული კარგად იცი და ეხლა წელიწად ნახევარი დააგვიანებს ის გახსნას თუ ვერ და 2 წელიწადი დაგვიანდა იმის გახსნა ყველამ კარგად ვიცის რომ წელს პირველ სტუდენტებს საბაკალავრო პროგრამაზე მიიღებს და აგერ ბრძანდებით ქუთაისში ხართ ორივე და დამბრძანდით მანქანაში გეძლევათ საკრებულოდან საწვევით ის რაოდენობა რომ იქამდე აბრძანდეთ და მშენებლობა დაათვალიეროთ ზედმეტი რატენებზე პარლამენტზე ლაპარაკობთ თავზე ჩამოგენგრათ როცა შედით მე მომწდება როგორც პიროვნებას როგორც ქუთაისში რომ დღეს პარლამენტი არ არის ქალაქში მაგრამ რაზე ლაპარაკობთ საერთოდ ბექას მოусმინოთ უბრალოდ ყველა დრო მივითვისეთ ბექა მოკლედ მითხარით ბოლოს და უკვე უნდა დავასრულოთ ეთერის თქვენი მოსახლეობა არა მოდი შევაიძებთ რა ბიძინა ივანიშვილი სადმუშაობს ბიძინა ივანიშვილი სადმუშაობს სად გამოიმუშავა რომელი მიბრუნებს და თავისი ნიჭით ეს ფული რა წეგან ოთო თქვა თავისით გამოიმუშაოს სადმუშაობს კარგით ბექას მოусმინოთ არასერიოზული კითხვა რა არასერიოზული კითხვაა იკითხეთ სადმუშაობს რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში ბიძინა ივანიშვილის ქონება მოიმატა და ის გაუმდრდა საქართველოს მოსახლეობა გაღვაწდა
აი აქ მუშაობ. ბექას მოусმინოთ, ბექა, გისმენთ, ბექა. თქვენი მოსაზრებაც მითხარით და ასე რომ ვთქვათ, ბოლოსკენ უნდა წავიდეთ. აი რაც ახლა მოისმინეთ, საკმაოდ წარმატებული ნაბიჯები, როგორც ყოველ შემთხვევაში ოთარი ამბობს, ხელისუფლებამ გაატარა ციფრებზეც იყო საუბარი და მათ შორის ქუთაისზეც. ანუ ეს წარმატებული ციფრები მაინტერესებს ვის მიცეთ ოთარის ის ძიძები, ხელოსნები, ტაქსიბზღოლები, აი ჭავჭავაძეზე ეგრეთ წოდებული მოსწავლე ახალგაზრდობის პარტთან რომ ხალხი იდგას და ლუკმაპურისთვის შრომობენ და არა აქვთ მათ ის დაფიქსირებული არ არიან ერთი ეს ხალხი არის რა საქართველოს მოქალაქეები ეს ხალხი არის კომშიერები ამ ხალხს არ გაუჭიდათ კორონას დროს ვის გადაეცით ერთი ეს დახმარება ვის გადაეცით მიიღე ისევე თქვენმა ამორჩევენმა ვის გადაეცით ეს დახმარება ძიძები შეიყვანეთ ტაქსიბზღოლები არ არიან არჩია ტაქსიბზღოლებს იმათ ოჯახი არა აქვს 2.700.000 ადამიანმა ვერ მიიღო დახმარება რაღაც მიზერული თანხა გაცენდა რა დახმარებაზე რა ციფრები ჩამოყვა თვითონ მე ვერ გავიგე ბექა შენ საკრებულოს წევრი და შეგიძლია ოფიციალური ინფორმაცია არ შემოწმებია და მათ მე მითხრა იგი მათ რომ არ შემოწმებია ერთი წუთი და მე ბოლოს მიფასე აი ტურისტის საყოველთაზე რომ საუბრობ და ტურისტული თემა მოვაგვალოთ ერთი ტურისტული ცენტრი თუ შეგიქმნიათ 2012 წელს რომლითაც ტურისტი მოიძიეთ რომლის გამოც ტურისტი საქართველოში ჩამოვიდა აი ტურისტის თანამშრომლები იქ საგულაოდ ბოდიში ამ სიტყვაზე რომ უგაუშვიდა 20,000 ლარები ხარჯენ იქ ტოკიოში ნიუ-იორკში პარიზში ერთი ადამიანი თუ ჩამოიყვანეს ვისთვის წავიდნენ ბლექსი არენა, დენდროლოგიური პარკი, მინიატურული საქართველო 2016 წელს მნიშვნელოვანი იყო, პრიორიტეტი იყო სივრცითი მოწყობა ქვეყნის, რომელიც უშუალოდ ორიენტირებული იყო ბლექსი არენას გამო რომელი ტურისტი ჩამოგივიდათ? ერთი მითხარი რომელი ქვეყნიდან ჩამოგივიდათ ტურისტი, რომ ენახათ ბლექსი არენა. შეგიძლია ბათუმს ნუ შეეხებით ბათუმი, გეხვეწები ბათუმი აი ისის 9 წელიწადში, როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი ბათუმს ნუ შეეხებით ბათუმი 9 წელიწადში ჩარჩოებში ჩავსვი და ავაშენეთ ბათუმს ნუ ხედ რა ნამუსი გამოდ ბათუმს არა ნამუს ეც კორექტულად ისაუბრე არა ნამუს მე ვეუბნა რა თუნდაც ერთად კორექტულად ილაპარაკი კაცო მომისმენთ ქუთაისზე და იმერეთზე ეკითხებით მე რომ არა ბათუმი ახსენა და მიტო და იქ ის აქტიურად არის ისა უთხარი Facebook-ზე სოციალურ ქსელში ბათუმი 2012 წელს ბათუმი წელს ანუ შეგიძლიათ გადახედოთ ესე ახლა აქედან მე ვერ დაგანახე ბათუმზე საუბრობს 50,000 ლარი და სტატისტიკა აი ბატონმა დავითმა კარგად იცის სტატისტიკა და გეტყვით სად უნდა შევდანდეთ და ტურიზმის მიმართულებით სტატისტიკა წაიკითხეთ არ შემიწყვეტია შენთვის და ანალოგიურს მოვუთხოვ იქნებ არ შემაწყვეტიო და ბოლოს მიწასუქე უბრალოდ მათ ჩამოსაყალიბებელი აზრი და 50,000 ლარი პანდემიის დროს დახარჯეთ ქუთაისი ქალაქია სულ დაქცინოდა მთელი საქართველო ქუთაისი ქალაქია ამაში დახარჯეთ 50,000 ლარი იშოვეთ ხერხი საიდან უნდა იშოვოთ ადვილი ფული ადამიანებს უჭირს ეს მილიონები რო ჩამოთვალე წამო გავიდეთ ოტიკო და მე შენ განახებ ადამიანებს რომელიც ბუნკერში ეძებს საკვებს ვის დაურიგეთ ეს ფული რა საუბრობ რა ციფრები ჩამოყალიბეთ რა ციფრები ჩამოთვალე თქვენ როგორც და კითხვა მაქვს ოტიკო ერთი კითხვა მაქვს შენთან და რა ვიცი შენ წინ პასუხისმგებლობას აი როგორც ქუთაისელი და მე ვიცი რომ პრეტენზია გაქვს ქუთაისლობაზე თუ უგზნო რამდენი თაობის ქუთაისელი ხარ ბექა ძალიან ბევრი ძალიან არასერიოზულ საუბრს არ ვიცი ეს რა დამოკიდებულება ანუ პარლამენტზე მინდა დაგისვა შეკითხვა აი თქვა აღნიშნე რა წავართვით ქუთაის რა მომავალი წავართვით ამას თუ უგზნობ აი შენ შვილებს შენ ოჯახს რა მომავალი წავართვით რო ქუთაისი გავხვიეთ ჩიხში კარგი, გიპასუხებთ ახლა. ვისაუბრე მაგ თემაზე ყურადღებით რომ მოგესმინა, გაიგეთ. ეხა მოდი ესე მოშეიძლება ერთ კითხვას დაგისვამ. არა, ბატონო, კითხვა. არა, საბანკო დავალიანება. მე მგონი კომპეტენციაში კითხვები. საბანკოს დავალიანება, რომელიც 3 თვით გადაუვადეთ მოსახლეობას და დაეხმარეთ 3 თვის შემდეგ რა ქნა სამხალხმა 3 თვე გაჩერებულმა ხალხმა რომლებსაც 3 თვის განმავლობაში აპიკი არ შემოხლიათ იმ ბიზნესში აი რა ქნა 3 თვის პროცენტი ესეც უნდა აღნიშნოთ ბატონო და საშუალება მათ ერთი რო დავამატო ბოდი შეიძლება არა ვერ დავამატე ერთი წამი ერთი ძალიან ბევრი გადავიდა იაბრაზნა ერთი წუთი არა ერთი წუთით ბატონო რიგრიგობით დამისვით კითხები მოისმინეთ პასუხები და გეტყვით და პატივისცემის მიუხედავად კითხვები არა საკუთარი მოსაზრება დააფიქსეთ ბექა გისმენთ კითხვებს მე დავსვამ თუ კი რაიმე შეკითხვა მქონდა რომ თუ რაიმე შეხება აქვს სოფლის მეურნეობასთან როიძახის დავალიგეთ როდის დაარიგეს და თუ იცის რომ ხნათ ესვა როდის წავდება ანუ რადოს აურიგეს გლეხეს ის საწვავის ფული ის რადოს დაეხმარენ გლეხს და
ხნათესო როდის ფავდებოდა. ანუ დაზუსტებას მოითხოვს, რაც ახლა თქვენ თქვით, თუ კი გაქვთ ინფორმაციაო, რასაც ამბობთ უფრო დეტალურადო. კარგით გიპასუხებთ მაგაზეც ამბობთ. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ვებგვერდზე შევძანდით და როდესაც დაიწყო ეს პროგრამა, კარგად არის ყველაფერი მითითებული. შემიძლია დეტალურადაც გითხრათ, როდის დაიწყო ხნათესვის პროგრამები და არა მარტო ხნათესვის, თუ კარგად წაიკითხავთ ჩემო ბექა და ინფორმაცია უნდა მოიძიო, როდესაც საკითხზე იწყებს საუბარს, ეს ნიშნავს ის, რომ აგროტექნიკით დახმარება, შხამქიმიკატებით დახმარება, სათესლე მასალებით დახმარება, შემოღობით დახმარება, ზოგადად სოფლის მეურნეობასთან მიმართებაში საერთოდ ხმა არ გაქვთ ამოსაღები, როგორც პოლიტიკურ ძალას ისევ ამბობთ, თორე თქვენ როგორც ესეთი. ეხლა მეორე რაც მინდა რო გითხრათ, აი გაჭირვებულები ახსენეთ თქვენ და ადამიანები. ძალიან მაინტერესებს თქვენს პოლიტიკოსები ხართ და მსგავს შემთხვევებში თუ ვინმესთან დახმარებით მიდით ან რაღაცა დაფიქსირებდით ხო, გადაიღებდით სურათ თქვენ აქტივობებას. ეხლა რა ვქნათ, იცით, მოიწახსლებით რამოდენიმე მეგობრებმა ძალიან ბევრი დაწყავეთ. ესე შვებით ჩვენს პირადი სახსრებით. არა, თქვენ ბიუჯეტიც გამოიყენეთ, თოთიკო, გეშლება, ბიუჯეტიც გამოიყენეთ. აბა ბიუჯეტი რატო ერთი დამი ბექა, მოდი ესე ვთქვათ, ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტი არის ქუთაისის მოქალაქეების, როდესაც ქალაქს უჭირს, ქუთაისის მოქალაქეებს უჭირს, ბიუჯეტი ვალდებულია, საბიუჯეტო ორგანიზაციები ვალდებულია, ორგანიზება გაუწიოს ამ თანხებს და მიმართოს ის გაჭირვებულების დასახმარებლად. ეხლა ავდგეთ, მოიტანეთ თქვენ რა გააკეთეთ. ჩვენ შეგვიძლია აბსოლუტურად თითეული თეთრი, თითეული ბიუჯეტიდან გაწეული ხარჯი, რომელიც მოქალაქეების დასახმარებლად იქნა გამოყოფილი, მამაც დამადასტურებელი ფოტომასალაც არსებობს და სხვა დოკუმენტებიც კიდე რა თქმა უნდა ფინანსური ანუ ეხლა დავამთავრებ. მე არ ვიცი რაზე არის. არ ვიცი. არა, შენგანაც ვითხოვ ეხლა დაკონკრეტებას. მესმის რომ ოპოზიციამ შესაძლოა საკუთარი თუნდაც პარტიის ან პირადი სახსრებით თქვათ გააკეთა, მაგრამ ოპოზიციის და ხელისუფლების პასუხისმგებლობა ერთია ეხლა ამ სიტუაციაში? ოპოზიციის და მეტი უნდა გაკეთებინათ, უბრალოდ რა უნდა მოიწონოს? არა, ელზა, არა. მე არ ვიცი, მე ბექას საით მიყავდა საუბარი, თუმცა მე კიდე ერთხელ მინდა გითხრა, პასუხისმგებლობა ოპოზიციის და ხელისუფლების მით უმეტეს, როდესაც ხელისუფლებაში დამამთავრები, მით უმეტეს, როდესაც ხელისუფლებაში არის ქართული ოცნება და ოპოზიციაში არის ნაციონალური მოძრაობა, პასუხისმგებლობა თანაბარი ბუნებრივად ვერ იქნება. და მე თავიდანვე დავიწყე საუბარი დამამთავრები, ერთად აიღებს უყველა თუ გნება. ერთად აიღებს უყველა. მე ავიღებ. ეხლა მეორეს გეუბნებით. რაც შეეხება ხელისუფლებას მეტი რა უნდა გაიგეთ, ცინიკური კითხვა მგონია ხალხო, ჩემო თანაქალაქელებო და ჩემო ოპონენტებო, რომლებიც საკრებულოს წევრები ხარ დღეს. სოფლიო აღიარებს დღეს ქართული ოცნების კრიზის მენეჯმენტის წარმატებულ ნაბიჯებს და თქვენ აქ არ მოგწონთ და დღეს საუბრობდით გადაცემის პირველი ბლოკი, ხვალ რომ მიხვალთ თუ დღეს რომ მიბრძანდებით გადაახვიეთ. ერთი ციფრებზე მეუნებით, ციფრებით და დოკუმენტებით გესაუბრებით და საიდან მოგაქვთ და რა ციფრებიაო. სადღეგრძელოებს ვამბობდით, ეხა პირველ ბლოკში. არ მინდა მე თქვენთან ერთად ალბათ ესე ვამბობდით და ციფრები საერთოდ ძალიან გთხოვთ რა, აცი როდესაც დავსწრებით სადებატოდ, მოვიდეთ მომზადებულები კონკრეტულ თემებზე სასაუბრო და ესე რაღაცების დილეტანტურად შეურაცხყოფაა პირველ რიგში მაყურებლის და მე ჩვენი როგორც საკრებულოს წევრების ერთმანეთს დავამთავრებ ბოლო რეპლიკით მინდა ჩემს თანაქალაქეებს და ჩემს თანამოქალაქეებს მიმართო, რომ ძალიან ბოლო რამოდენიმე დღის განმავლობაში, მათ შორის რამოდენიმე სამედიცინო პერსონალის წარმომადგენლებს დაუდგინდათ ვირუსი. მინდა გითხრათ, რომ ჩემო თანაქალაქელებო, საქართველოს მოსახლეობას მინდა უთხრა, რომ ის წარმატება, რომელიც ყველამ ერთად შევძელით კორონავირუსთან მიმართებაში, ძალიან გთხოვთ, ეს ამ ყველაფერს ფუჭად არ გავატაროთ ეს ყველაფერი. არა, ფუჭად არ გავატაროთ ეს. არა, ელზა დამერწმუნეთ, ჩვენ ვალდებული ხარ ჟურნალისტი ხარ, მკითხო ესეთი შეკითხვა, თუმცა დამერწმუნე, რომ ქართულ ოცნებას ერთად აიღებული ყველა ოპოზიციურ პარტიაზე მაღალი რეიტინგი აქვს, მეტი ლეგიტიმაცია და მხარდაჭერა აქვს და არც ერთი მათი შეკრება პირიქით რამდენიც გნებავთ, გამოდით, დაიცავით დისტანცია, მაგრამ ამ ყველაფერს რა შუაშია ქართულ ოცნებასთან ან ხელისუფლებასთან, როდესაც სოფლიო ლაპარაკობს ჩვენს წარმატებაზე. დიდი მადლობა, უბრალოდ ცოტა შესაძლოა მე მინდა ხოლო ყველას რომ ვიყოთ ფრთხილად, ვიყოთ მორიდებულად კორონავირუსთან მიმართებაში, დავიცვათ რეკომენდაციები და დავიცვათ სოციალური დისტანცია. ის შემდგომ როგორი სიტუაცია იქნება ქვეყანაში პოლიტიკურადაც და ეპიდემიურადაც. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სამწუხაროდ მეორე სტუდიას ვეღარ ვისმენთ, თუმცა მომდევნო გადაცემებში გვექნება კიდევ დრო რომ გაცილებით დეტალურად ვისაუბროთ, ასე რომ ვთქვათ, ხალხთემებზე, მით უფრო წინ ძალიან ცხელი სეზონი
ჩემი გვალოდება კიდევ ერთხელ ვიტყვით, შემოდგომაზე უკვე წილებს დავთვლით. ოთარ ლოთქიფანიძე, ქართული ოცნება, დავით გოგისვანიძე, ევროპული საქართველო, ბექა ხაჩაკიძე, ნაციონალური მოძრაობა. დიდი მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ და ინტერაქტივის შედეგები ვნახოთ გადაცემის დასასრულს. გაუარესდება თუ არა ეკონომიკური მდგომარეობა, მაყურებლის 99%-მა ჩათვალა, რომ ეს ასე არ მოხდება, 11%-ის მოსაზრება არის განსხვავებული და მადლობა თქვენ რომ გვიყურეთ. მომავალ 4 შაბათს კვირის მთავარი თემით შევხვდებით ნახვამდის.